მოგესალმებით. უპირველეს ყოვლისა დავიწყოთ ჩვენი სათაურის მეორე ნაწილით, ჭვრეტითი ცხოვრება. ეს არის ბერძნული და საზოგადოოდ ანტიკური კულტურის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ფენომენი, რადგანაც როგორც ბერძნების რომაელები მიიჩნევდნენ, რომ არსებობს ცხოვრების ორი პრესტიჟული წესი. თანამედროვე ენაზე რო ვთქვათ. ცხოვრების ორი პრესტიჟული წესი, ეს არის ბერძნულად bios practicos, bios theoreticos, ლათინურად vita contemplativa, vita activa. რაც შეიძლება ქართულად ყოველ შემთხვევაში მე ესე ვთარგმნი ხოლმე ქმედებითი ცხოვრება და ჭვრეტითი ცხოვრება. და როგორც წესისამებრ, ესე იგი სინონიმი ქმედებითი ცხოვრების არის პოლიტიკური ცხოვრება, სინონიმი ჭვრეტითი ცხოვრების არის ფილოსოფიური ცხოვრება, პოლიტიკური ცხოვრება, ფილოსოფიური ცხოვრება. ანუ ჭვრეტითი ცხოვრება და ფილოსოფია ეს და იგივეა. ანუ ბერძნებისთვის აი კონტრასტი რაში მდგომარეობს, რა არის დღეს გულისხმობ დიდი ხნის განმავლობაში და დღესაც რა იგულისხმება ფილოსოფიაში. ფილოსოფიაში იგულისხმება, რომ ეს არის საუნივერსიტეტო დისციპლინა, რომელიც ისწავლება უნივერსიტეტში და ფილოსოფოსი არის უნივერსიტეტის თანამშრომელი, საუკეთესო შემთხვევაში პროფესორი, რომელიც უნივერსიტეტში კითხავს ლექციებს ფილოსოფიის სფეროში და ასწავლის. და სტუდენტები სწავლობენ და შემდეგ ხდებიან აი საბერძნეთში ესეთი რაღაც საერთოდ ბერძნულ კულტურაში, რომაულ კულტურაში, ანუ ანტიკურ კულტურაში ესეთი რაღაც საერთოდ არ არსებობდა, ესეთი გაგება. ფილოსოფია ეს იყო ცხოვრების წესი. როგორი ცხოვრების წესი? ეს იყო ცხოვრების წესი, როდესაც ადამიანი იყო ცხოვრობდა როგორც განდეგილი, განმდგარი საქალაქო, ანუ პოლიტიკური ცხოვრებიდან. აქვე იმასაც შევნიშნავ, რომ ქალაქი ბერძნულად არის პოლისი და პოლიტიკა და პოლიტიკური ცხოვრება ნიშნავს მოქალაქეობას პირდაპირ გაგებით, ანუ ქალაქის მართვაში მონაწილეობას. რო ამბობთ ბერძნებს ჰქონდათ დემოკრატია, ბერძნებს ბევრი რაღაცა ჰქონდათ. პლატონის და არისტოტელეს გამოყოფენ სახელმწიფო თანამედროვე ენაზე რო ვთქვათ, სახელმწიფო მოწყობის 5 ესეთ ფორმას. დაწყებული არისტოკრატიული მოწყობიდან, არისტოკრატია, დემოკრატია ნიშნავს არისტოკრატია ნიშნავს ესე საუკეთესოები როცა მართავენ, დემოკრატია როცა პატივცემული ადამიანები. ოლიგარქია, როდესაც მართავენ მდიდრები, ანუ ვისაც ფული აქვს. შემდეგ მოდის დემოკრატია, ანუ ხალხის მმართველობა და ბოლოს ტირანია. პლატონთან და არისტოტელეს კიდე ორი აქვს დამდგმელი, არისტოკრატია, მონარქიაც აქვს. ეს ყველაფერი ერთმანეთში გადადის, წრიულია. ყველაზე კარგი არის არისტოკრატია, ფუჭდება არისტოკრატია და პატივცემული ადამიანები ვინ არიან? ნუ აი თბილისის მაგალითად ვიყავ და ვერავაკე მართავს. არა საუკეთესონი, არამედ ვერავაკე. მე ოლიგარქია, ვიცით, ეს მთელი ამბავი რა არის, ეს არსად არ წასულა, ეს ყოველთვის არის, იმიტომ რომ ყველაფერი ეს მეორდება. პლატონის მიხედვით და არისტოტელეს მიხედვით, ეს ყველაფერი მეორდება და წრეზე ბრუნავს და ერთ-ერთი ყველაზე ცუდი წყობა ოლიგარქიაზე ცუდი არის დემოკრატია. ეხლა როგორ აქვს პლატონს აღწერილი ეს დემოკრატია? ძალიან საინტერესოა სხვა შორის. არა, იმაზე ცუდიც არსებობს, მაგრამ ამასთან შედარებით ცუდი. იმაზე ცუდი ტირანია, იმიტომ დემოკრატია პირდაპირ გადადის ტირანიაში. და ეხლა როგორ ახასიათებს დემოკრატიას პლატონი? რა ახასიათებს დემოკრატიას? მე სპეციალურად არ წამოვიღე, ხანდახან ვუკითხავ ხოლმე ვინმეს ან
რაღაც აუდიტორიას და აბა ვის დაწერილია და როგორც ასე მეუბნებიან რომ არ ვეუბნები რა ვის დაწერილია მაგრამ დემოკრატის აღწერა და ну ალბათ სლავუი ჟიჟეკის ან იმის პლატონი ჩანს რაღაც მეხუთე საუკუნეში რას ამბობს რომ დემოკრატიის დროს დემოკრატიას ახასიათებს ეს ძალიან საინტერესო მომენტია იმიტომ რომ არსებობს ესეთი მოსაზრება რომ ლიბერალიზმი სხვა რაღაცაა და დემოკრატია სხვა რაღაცაა აი ახლა მოდით აი მეხსიერებით კაპიტალიზმის სხვა და დემოკრატიას სხვა ხო? არა, უბრალოდ ახლა კაპიტალიზმი მაინც შეიძლება კაპიტალიზმი იყოს კაპიტალიზმი მაინც ეკონომიკური ის არის, ხო? აქ ლაპარაკი ხო, ახლა უბრალოდ რა არის ბერძნებს ხო, აქვე ვიტყვი ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, სანამ ამაზე გადავალ. ეს კარგია რომ თქვით ეს ცხოვრების ორი წესი ეს მას ანიშნავს რომ ვიღაცები არიან რომლებიც ფულს არ აკეთებენ მაგრამ მითვლება რომ ეს არის ძალიან არაპრესტიჟული და ცუდი ცხოვრების წესი ანუ ბერძნულ კულტურაში ისე როგორც რომაულში ესე იგი ფუნდამენტური დიქოტომია საზოგადოებრივი არის თავისუფალსა და მონას შორის მაგრამ ახლა როგორ ეს ახლა რასაც ვიტყვი ეს უფრო ბერძნულს ეხება თუმცა ნაწილობრივ რომაულსაც ბერძნისათვის თავისუფალი ადამიანი არის ის ვისაც აქვს მოცალეობა სკოლა ეს სიტყვა ჩვენ ვიცით სკოლა აქედან მოდის მაგრამ არა სკოლა აი სკოლა შულე სკულ ეს ყველაფერი მოდის ბერძნული სკოლე მაგრამ ბერძნულში რას ნიშნავს მოცალეობა ლეჟა მუსა გერმანულად დასუგ ესე იგი როცა ადამიანს აქვს არა უბრალოდ თავისუფალი დრო არა ამაში არა მე ეს არის მოცალეობა თავისუფლება რომელიც შეიძლება შეივსოს მხოლოდ ორნაირად ან სამოქალაქო ცხოვრებით პოლიტიკური ცხოვრებით რაც ნიშნავს რას მშვიდობის დროს ქალაქის მართვაში მონაწილეობას და ომის დროს ომში მონაწილეობას და მეორე და ვინც არ მონაწილეობს საქალაქო ცხოვრებაში მას აიძულებენ ამას სხვა არის ოსტრაკიზმი ანუ გაძევება ქალაქიდან ერთადერთი ადამიანი ვისაც შეუძლია არ მიიღოს მონაწილეობა ქალაქის ცხოვრებაში ეს არის ფილოსოფოსი რომელიც არის განდგომილი ქალები და ბავშვები არ განიხილება საერთოდ უნდა ვიცოდეთ რომ ხო კიდე ერთი თავი შეინიშნა რომ ბერძნულად ვაშკაცობა არის კაცობა ანდრეია ქალი საერთოდ თუმცა რეალურ ცხოვრებაში თლად ეგრე არ იყო მოგეხსენებათ ესე იგი სამწუხაროდ ბერძნული საზოგადოებაც კი ვერ ახერხებდა ქალის სრულ ნეიტრალიზებას ხო ჩვენ ხო მამაკაცური შოვინისტები ვართ თან დღეს საქართველოს თავისუფლებაა და ვერც ერთი ენჯო ვერ გვიჩივლებს უკვე ესე იგი 19 მის შემდეგ რა 19 ივლისის მერე ანუ სტრასბურგი ჩვენია პუტინმა ხო იყიდა მოგლეთ ესე იგი ის მომენტა ხო ქალები ბავშვები და არამოწიფული მამაკაცები არ მონაწილეობენ ამაში მაგრამ ისე მიმორი ახლა მთავარი მომენტი ეგ არ არის ახლა მთავარი მომენტი არის განსხვავება რას თავისუფალსა და მონას შორის ანუ თავისუფალსა და არათავისუფალ ვინ არის თავისუფალი ადამიანი თავისუფალი ადამიანი არის ის ვის აქვს მოცალეობა მაგრამ ადამიანი რომელსაც აქვს მოცალეობა მაგრამ ფულზე არის ორიენტირებული და აი თავის ცხოვრებას ხარჯავს იმაში რომ აი მხოლოდ სიმდიდრეზე არის ორიენტირებული ასეთ ადამიანს ბერძნულად ქვია ბანაუსოსი ანუ მონა მარტო ის კი არ არის რა ქვია არა მონა არის ბევრად უფრო ზოგადი რაღაცა მონა არის ადამიანი რომელიც არის ორიენტირებული მეწარმეობაზე თავისუფლება არის თავისუფლება ყოველგვარი მეწარმეობისაგან და ეკონომიკისაგან მაგის მაგალითი არისტოტელეს ხო არის ერთი ერთი თხოვნა მექნება ესე იგი შეკითხვები და რაღაც მეორე ნაწილში მე თორემ მე ისა მე გამრიბის ხოლმე ისა რა ქვია მე ესე იგი პირველი ნაწილი ვისაუბრებ მეორე ნაწილი იყოს ისა ჩვენ ვილაპარაკებთ მე
ხო, ეხლა ესე იგი თავისუფალი ადამიანი არის თავისუფლება ნიშნავს თავისუფლებას ყოველგვარი მეწარმეობისაგან. ანუ ბერძენს რო გაეგო ან რომელს რომ არის ვიღაცა ლოკი, რომელიც ამბობს თავისუფალი მეწარმეობა, ის იტყოდა რომ ესეთი ადამიანი არის იდიოტეს. ანუ იდიოტესა სულ სიტყვა კი არ იყო, ბერძნულად ნიშნავდა ადამიანი, რომელიც ცხოვრობს მარტო პრივატული ცხოვრებით, privacy ვისაც აქვს. ესეთი ადამიანი არის იდიოტი. ანუ კერძო ადამიანი, რომელიც არის ფულზე ორიენტირებული, ნუ იდიოტეს რა უნდა მოთხოვა რა, ჯონ ლოკს, რომელიც იძახის თავისუფალი მეწარმეობა. ბერძენისათვის თავისუფალი მეწარმეობა ეს ნიშნავს შავი თოვლი, ან წრის კვადრატურა, ან თავისუფალი მონობა, ან ქართველის ომეხი, ასე შემდეგ. მოკლედ რის თქმა მინდა. არა, ქართველის ომეხი კაგრას მე მგონი, ეს არის ერთადერთი რეალობა. სინამდვილეში ეს ერთი და იგივეა. მოკლედ რის თქმა მინდა. ესე იგი, ბერძენისათვის, ან და რომელისთვისაც ესეა. სხვათა შორის უნდა გითხრათ ეგეთი რაღაცა, რომ უყურეთ ჩვენი ენა როგორ არის მოწყობილი, ხო? ქართულად არის უქმობა, ხო? უქმობა, საქმიანობა. უარყოფა, უარყოფის პრეფიქსი აქვს უქმობას, ანუ საქმიანობიდან გამოვდივართ. ბერძნულში და ლათინურში არის ყველაფერი პირიქით. ანუ სკოლა არის მოცალეობა. არ გაინტერესებთ როგორ არის საქმიანობა და შრომა და ასე შემდეგ. ასხოლია. ანუ არამოცალეობა. ლათინურში ზუსტად ესეა, არის სიტყვა ოტიუმ, რომელიც აღნიშნავს სკოლას მოცალეობას და არის სიტყვა ამისი უარყოფელი ნეგოტიუმ. ეს სიტყვა თქვენ იცით negotiation. როგორც გადავიდა ის, რომ ძალიან ბევრ რაღაცას აღნიშნავს, მათ შორის აი ეს მნიშვნელობაც აქვს, მაგრამ თავი რა არის? ოტიუმ ეს არის პოზიტიური. ანუ პოზიტივი არის მოცალეობა, შრომა არის ნეგატიური მოვლენა და საქმიანობა. საზოგადოოდ ეს ესეა, ხო თუ ბიბლიასაც მიაშურებთ, ნახავთ რომ რა არის, ხო რომ ადამიანი რისთვის არის დაბადებული? შრომისთვის კი არ არის დაბადებული. ადამიანი დაბადებული იმისათვის რომ აქოს და ადიდოს უფალი. სამოთხე ამისთვის შეიქმნა და ღმერთმა როცა ადამიანი დაწყევლა, რისთვის დაწყევლა? შრომისათვის. სამოთხეში არ არის სამი რაღაცა, რაც მე გაჩნდა, რა არის სამი რაღაცა? სამოთხეში არ არის შრომა, სამოთხეში არ არის სიკვდილი, სამოთხეში არ არის სექსი. არის სიყვარული, არის მოცალეობა და ჭვრეტითი ცხოვრება, ანუ უბრალოდ ზუსტად ესმით ბერძნებს ამოსავალი ფაქტობრივად იუდაური შაბათის ქრისტიანული უფლის დღის და ბერძნული მოცალეობის იდეა არის ერთ-ერთი იდეა და არ არის შემთხვევითი რომ მე-20 საუკუნის ერთ-ერთი უდიდესი და ნამდვილი ფილოსოფოსი იოზეფ პიპერი თავის ფუძემდებლურ წიგნს, რომელსაც წიგნ ქართულად ასე არ ვამბობთ, ხო? აი პატარა წიგნი ასე რომ თქვათ, ხო, ესე მართლა პატარა წიგნი არის, სადღაც 60-70 გვერდი იქნება, 46 წელს გამოვიდა. აი დაანგრეულ გაუბედურებულ ევროპაში. ინგლისურად რო გამოვიდა ტომას სტენს ელიოტის მე-20 საუკუნის ერთ-ერთი უდიდესი გენიალური ქრისტიანი პოეტის წინასიტყვაობით და მოაზროვნის და ფილოსოფოსის. გერმანულად ქვია ამ ტექსტს Muße und Kult, ანუ სიტყვით მოცალეობა და კულტი. ინგლისურად უკეთესი სათაური აქვს. Leisure as basis of culture. მოცალეობა როგორც კულტურის საფუძველი. აი ეს გააკეთეს ინგლისურ თარგმანად ეს ძალიან ზუსტად შეესაბამება ამ წიგნს. ამ წიგნის მთავარ იდეას და იმას რაც არის ლაპარაკი. ორი ეპიგრაფი აქვს. პირველი არის ფსალმუნიდან, როცა უფალი ეუბნება ადამიანს. იქონიე მოცალეობა და იცოდე რომ მე ვარ უფალი. ანუ მეშვიდე დღეს უნდა დაისვენოს და ამისთვის არის ყველაფერი შექმნილი. მეშვიდე დღე არის უფლის დღე, რატომ? იმიტომ რომ უფალმა დაისვენა და შენც უნდა იყო მოცალეობაში, რომ უჭვრიტო უფალს. ადამიანი არის დაბადებული ჭვრეტელობისთვის და ლოცვისთვის. აი იუდაურ კულტურაში ლოცვა და ჭვრეტელობა ის როგორც ქრისტიანობაში ერთ და იგივეა.
მედიტაცია, ლოცვა, ჭვრეტა ერთეგივია. ბერძნულ საქმე ცოტა სხვანაირად იყო, ანუ ჭვრეტა ცოტა სხვა რაღაცა იყო და ლოცვა ცოტა სხვა რაღაცა იყო. აი პირდაპირ კორელაცია მათ შორის არ იყო. აი ქრისტიანობამ შეაერთა ეს ორი რაღაცა და გაერთიანა. მაგრამ მეორე ეპიგრაფი რა არის? პლატონის ერთ-ერთი ბოლო ნაშრომი, როგორც ჩანს, არის მისი ნომოი, კანონები. ამ კანონებში არის ესეთი ადგილი. იმისათვის, რათა ადამიანი ყოველთვის არ ყოფილიყო განრთმული მიწაზე, აი ამ მუდმივი შრომისაგან, ღმერთებმა დააწესეს დღესასწაულები, რა ამ დღეს მაინც ადამიანი ფეხზე წამოდგეს, გაიმართოს და ღმერთებთან ერთად ჩაერთოს აი ამ ფერხულში, ანუ ლიტურგიაში. ანუ ამისთვის არის ადამიანი დაბადებული. ეს მხოლოდ მე-19 საუკუნისთან დაიწყო ევროპაში და რა თქმა უნდა პროტესტანტიზმის აი ამ რაღაცა საოცარი მუტაციით, პროტესტანტიზმის თვითონ არის მუტაცია, როდესაც ყველაფერი გადმობრუნდა და გაჩნდა ის, რასაც დღეს უწოდებ ტოტალური შრომის საზოგადოება. ანუ ტოტალური საქმიანობის საზოგადოება, ანუ რასაც კახელები ძალიან კარგად აღნიშნავენ, ესე თუ ზაუდი კრაუტი. ანუ რისთვის ანუ როცა ადამიანმა თვითონ არის ის რისთვის არსებობს, ხო? როცა იქ დაიკარგა ცხოვრების საზრისი საზოგადოდ და დასვენება გახდა შრომის ნაწილი. იმიტომ რომ ჩემი დასვენება ვიღაცის შრომაა და დასვენებაც არის ინდუსტრია, რომელიც გულისხმობს რეკრეაციას. მოკლედ, ესე იგი, თუმცა ისე რომ ამბობ, თუ ადამიანი მაინც ქრისტიანული ცხოვრებით ცხოვრობს, მან იცის რისთვის არის რა, ახლა მე მაგალითად მახსოვს კარგად, რომ აი რაც პატარა რო ვიყავი, ძალიან მიყვარდა შაბათი, განსაკუთრებით შაბათს საღამო და დილას რო ვიღვიძებდი კვირას, მქონდა რაღაც საშინელი დეპრესიული შეგრძნება ბავშვობიდან. და როგორც აღმოჩნდა, ბევრს ჰქონდა და ბევრს აქვს. რატო? იმიტომ რომ ცარიელია კვირა. რატო არის ცარიელი? იმიტომ რომ კვირას უნდა წახვიდე იმას იქ რასაც თქვი დღესასწაული. თუ ქრისტიანი ხარ ლიტურგიაზე, მესაზე ან წირვაზე უნდა წახვიდე და ასე თუ ბუდისტი ხარ შესაბამისად, ну ყველას თავისი ამბავი აქვს. ხო, ყველა ნორმალურ კულტურას ტრადიციულს აქვს აი ეს ციკლი. და ყველაფერი არის ყოველდღიურობა და არის ყოველდღიურობიდან ამოვარდნელი დრო, რომელსაც საკრალური ქრონოტოპოსი დრო ეწოდება, სადაც ადამიანი დგება ფეხზე. ანუ ტრანსცენდენტულ განზომილებაში გადადის, მოდი ესე ვთქვათ. ანუ ვერტიკალი არის სიმბოლო რა არის ტრანსცენდენტულ განზომილება? ჩვენთვის ქრისტიანებისთვის ტრანსცენდენტული სფერო ეს არის პიროვნული ღმერთი, რომელიც არის სამსახოვანი, სამპიროვანი ერთი ღმერთი. და მასთან ეს არა უბრალოდ პიროვნული ურთიერთობა, არამედ აი ისეთ გარკვეულ შეჭიდულობაში, რომელსაც ეკლესია ეწოდება. ხო? ანუ რაღაც გარკვეული მთლიანი სხეული. როგორც აი ისრაელი და იახვე, აი ეკლესია და ღმერთი. ეს როცა არ არის, მაშინ კვირა რა არის, რეკრეაციის დღე, როდესაც ესე იგი მე უნდა მოვემზადო ორშაბათისათვის და ვშრომობ და ადამიანი შრომისთვის არის დაბადებული. ადამიანი არის დაბადებული აქტიური ცხოვრებისთვის და Arbeits macht's frei. სად ეწერა ეს? აუშვიცზე. შრომა ათავისუფლებს. რატომ არ არის კარლ მარქსი? შრომა ადამიანი არის შრომისთვის შექმნილი. ეს აბსოლუტურად გაუგებარი იქნებოდა როგორც პლატონისთვის, ისე არისტოტელესთვის. აბსოლუტურად. ამიტომ მე დამტკიცებულად უნდა გითხრათ, რომ თანამედროვე ეგრეთ წოდებულ დასავლურ კულტურას არაფერი კავშირი ბერძნულ კულტურასთან არ აქვს. არანაირი კავშირი არ აქვს. ეს არის უბრალოდ ილუზია სხვა რადგანაც არ უნდათ ქრისტიანობა, ვითომ ბერძნული არაფერი კავშირი. იმიტომ რომ ქრისტიანობა კიდე ამბობს, რომ კი შეიძლება ბიზნესმენის გადარჩეს და რაღაც შანსი აქვს მდიდარს, რომ ნემსის ბერძნულ კულტურაში და ანტიკურ კულტურაში მდიდარს არ აქვს არანაირი შანსი. არანაირი გადარჩენის. ნუ ესე იყო მოწყობილი ეს კულტურა. მოკლედ ცხოვრების ორი წესი არსებობს, არის ქმედებითი ცხოვრება, არის ჭვრეტითი ცხოვრება და მოცალეობა ადამიანს, ხო, ნუ ვინც არის ორიენტირებული ფულზე და სიმდიდრეზე და ეგეთ რაღაცებზე, ეს არის მონა, ბანაუსუსი, всё, ამაზე აღარ ვლაპარაკობთ. ვლაპარაკობთ რაზე? აი, სხოლაში მყოფ ადამიანზე, რომელსაც აქვს ორი ვარიანტი. პრესტიჟული ცხოვრების ორი წესი არსებობს. ვიტა აქტივა, ვიტა კონტემპლატივა. ან პოლიტიკა, ან ქალაქის მართვა, ომის დროს
მშვიდობიანობის დროს ანუ ისე ვამბობ საკანონმდებლობითი მუშაობა სულ მიდის და მთელი მოწიფული საზოგადოების მონაწილეობას მონარქია, არისტოკრატია, დემოკრატია თუ რაღაცა რა, აი ეს მოწიფული ხალხი უნდა საუკეთესობი ყველა კი არა. აი დემოკრატიის დროს ყველა ნაყარნუყარი. არა. იქ ყველა აი დემოკრატიას რა ახასიათებს პლატონის მიხედვით? დემოკრატია არის თანასწორობა, ვისა და ვის შორის. აი ხა ჩამოგითვლით პლატონი რასნობს. ადგილობრივ მკვიდრსა და ლტოლვილს ემიგრანტ შორის. აი როცა თანაბრდება. ქალი და კაცი როცა თანაბრდება, როცა მონა და თავისუფალი თანაბრდება, როცა ადამიანი და ცხოველი თანაბრდება. ანუ ეს ყველაფერი რაც ხდება დღეს. ხო? აი ეს აღწერილია პლატონს ეს ყველაფერი. როდესაც პედაგოგებს ეშინიათ თავისი მოწაფეების და იქცევიან ახალგაზრდულად. მშობლებს შვილების ეშინიათ. ეს ყველაფერი ასაგევნებ არის ციტატა პლატონიდან. და ბოლოს ეს ყველაფერიო აი ახალგაზრდულად უტიფარი წყობიდან იბადება ტირანიაო. ახალგაზრდულად უტიფარი წყობა ეს არის დემოკრატია. რაც ბატონობენ ახალგაზრდები. და პლატონისთვის ეს არის კატასტროფა, იმიტომ რომ ეს ხალხმა მოკლა სოკრატე. 30 ტირანიის დროს გადარჩა სოკრატე და უარი უთხრა თანამშრომლობაზე და ისინი პატივს ცემდნენ ამის გამო. დემოკრატიული ინსინუაციების დროს დაიჭირეს როგორც ახალგაზრდობის გამყვნელი. აი სწორედ აი ამ მაშინდელმა ინჟინერებმა. ეხლა ეს რაღაცა თქვა რომ ეხლა მართლმადიდებლიც არ იყო, იქ იყო პერიკლე, რომელიც იყო ძალიან ღირსეული ადამიანი. მეგობარი სოკრატესი და შეეცადა რომ გაეპარებინა ქალაქიდან, მაგრამ და ეგ შემოდის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი რას გულისხმობს ფილოსოფოსის ცხოვრება. ნუ ერთი ის რომ არის გამდგარი ქალაქისა, გასაგებია რას აკეთებს როცა გამდგარია. ეწევა ჭვრეტითი ცხოვრებას და რა არის ეს ჭვრეტითი ცხოვრება და პლატონთან გვაქვს პასუხი. ფილოსოფოსის ცხოვრება სხვა არაფერი არ არის, თუ არა ჭეშმარიტების ჭვრეტა. რა არის ჭეშმარიტება? ეხლა რასაც ვამბობ, ყველაფრით არის აბსოლუტურად ციტატა, არაფერი ჩემი სიტყვები აქ არ არის. ჭეშმარიტება არის თვითონ ჭეშმარიტი ყოფიერება, ანუ ღმერთი. ღვთის ჭვრეტა და განხრდობა თეოსისი. მე ეკლესიის მამები გამოიყენებენ ამას, ქრისტიანი თეოსისი განხრდობა და რა არის აქედან გამომდინარე? ფილოსოფოსის ცხოვრება სხვა არაფერი არ არის, თუ არა მზადება სიკვდილისათვის. პრეპარაციო ad mortem. რატომ? რომ ხოლმე სიკვდილის შემდეგ შეიძლება დაინახო ღმერთი როგორც ასეთი თავის თლიანობაში, თავის ჭეშმარიტებაში. მაგრამ თუ ადამიანი ამ ცხოვრებაში უკვე ისე ცხოვრობს, რომ ეწევა ფილოსოფიურ ცხოვრებას, ჭვრეტით ცხოვრებას, რაც გულისხმობს სულიერ ვარჯიშებს, ანუ ასკეზას, ასკეულობას ნიშნავს ზუსტად იმას, რასაც იმ სანსკრიტზე იოგა. ანუ ეს არის არსებობს ფიზიკური ვარჯიშები, არსებობს სულიერი ვარჯიშები. ანუ ადამიანი თუ არის ასკეზასა და მედიტაციაში, მაშინ ის უკვე ამ ცხოვრებაში უარს ამბობს რაზე? ვნებებით ცხოვრებაზე, უარს ამბობს სექსზე, უარს ამბობს ცოლ-შვილზე, უარს ამბობს ბიჭებთან ურთიერთობაზე, ეს ხონდათ ბერძნებს. ბიჭი ჯობია, იმიტომ რომ კაცი ხომ თანამედროვე LGBT იდეოლოგიისგან განსხვავებით, იქ მიიჩნეოდა, რომ კაცი იმდენად მაღლა დგას, რომ ქალის სიყვარული საერთოდ არ შეიძლება. ნუ ქალი ჩვენ გვინდა მხოლოდ გვარის გასაგრძელებლად და ჭეშმარიტი სიყვარული შეიძლება მხოლოდ კაცებს შორის. მაგრამ ეხლა გეტყვით რაც ნიშნავს პლატონური სიყვარული. მამამთაულობა ხო სხვანაირად აქ პლატონზე მამათმავლობა, ესე იგი, მან არის ერთი მთავარი სიტყვა, ეს არის პაიდერასტია, ანუ ბავშვების სიყვარული. ეს ნიშნავდა რას? ნუ ეხლა საერთოდ დაკარგებოდა ბერძნების წარმოდგენა, მაგრამ ნუ მოწიფული მამაკაცის სექსუალური ურთიერთობა ახალგაზრდა კი არა, ნუ 12-13 წლის ბიჭებთან. ეს იყო აბსოლუტურად ჩვეულებრივი. რატომ ეხლა? იმიტომ რომ ქალი დამლა დგას, ქალის სიყვარული როგორ შეიძლება? ქალთან შეიძლება მხოლოდ ესე იგი ბიოლოგიური წარმოება გვარის, რომ არ გადავშენდეთ. მაგრამ ეხლა პლატონი რასაუბრა? კიო გასაგებია ეხლა ბიჭი ჯობირაო, მაგრამ თუ ფილოსოფოსი ხარო, თავი უნდა შეიკავო. ანუ ფილოსოფოსს არ უნდა ქონდეს სექსუალური ცხოვრება. ანუ ასკეზა. არსებობს ორი ფორმა ესეთი ფილოსოფიური ცხოვრების. პირველი
როდესაც ერთი ადამიანი გადის ქალაქიდან, ასე ვთქვათ, და განდეგილივით ცხოვრობს და არ მეორე. ადამიანთა გარკვეული ჯგუფი კავშირდება ერთმანეთთან, იქნება რაღაცა გარკვეული საძმოსავით, მათ ყველაფერი აქვთ საერთო, ცხოვრობენ კელიებში, ასე ვთქვათ, მაგრამ ერთად ლოცულობენ, ერთად სულიერ ვარჯიშს ერთად ატარებენ, ერთად ჭამენ, ერთად იკვებებიან, ოღონდ ეს ყველაფერი არის მარხვას გულისხმობს, რაღაცას არ გაგონებთ ეს ყველაფერი. რა არის? აბსოლუტურად. ბერძნული ფილოსოფიური სკოლა სხვა არაფერი არ არის თუ არა მონასტერი. ანუ ბერძნებს ჰქონდათ მონასტერი და მონასტრები ჰქონდათ, ანუ სამონასტრო 6 კლასიკური ბერძნული ფილოსოფიური სკოლა არის ფაქტურად 6 სამონასტრო ორდენი, ეს რო წარმოვიდგინოთ. კლასიკურში რას გულისხმობ? აი ის სკოლები, რომლებიც უკვე სოკრატეს სიკვდილის შემდეგ წარმოიშვნენ და რომლის სათავეშიც უშუალოდ სოკრატე იყო, ანუ იგულისხმება პლატონიკოსები, უკაცრავად კინიკოსები, ცოტა გაშუალებულად არისტოტელიკოსები და შემდეგ 1-2 საუკუნის შემდეგ კიდე 3 სკოლა წარმოიშვა ესეთი სტოიკოსების, პირონისტების და ეპიკურეელების. არის კიდე პითაგორელები, რომლებიც, მაგრამ ის იყო ეზოტერული, ანუ იქ ეზოტერული რას ნიშნავს, ესე იგი თუ დავუშვათ აი ამ სკოლებში შეეგეძლო ვიღაცებს შეეძლო დასწრება რა ლექციებზე. მათ ერქვათ რა იცით? განსხვავებით ფილოსოფოსებისაგან ასეთ ხალხს, რომლებიც დადის ლექციებზე, უსმენს და იწერს, ბერძნები ეძახიან აკოსმატიკოსები, ანუ მსმენელები. ანუ დღეს რაც არის ფილოსოფიის სტუდენტი, ბერძნისთვის ეს იყო აკოსმატიკოსი. იმიტომ რომ ფილოსოფოსი არის ის, ვინც ცხოვრობს აი ამ ცხოვრების წესით, ასკეტური, თავისი მარხვებით. პირველად როგორც ჩანს კი არა, ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ ესეთი ფორმა თანაცხოვრების შექმნა პითაგორამ, რომელიც ცოტა ადრე იყო ვინმე სოკრატე, სადღაც მე-6 საუკუნე, მე უკვე ეს კლასიკური ეპოქა დგება მე-5-4 საუკუნეები, მაგრამ ისევ ვიმეორებ, ეს ორდენი და ამ სიტყვას გამოვიყენებ ხოლმე ლათინური ქრისტიანობის დამახსდებელს ხო ორდენები. აღმოსავლეთში არის მონასტრები. არა, მონასტრები იქაც არის, მაგრამ მთელი ამბავი რა არის, რომ ორდენს შეიძლება ბევრი მონასტერი ჰქონდეს. ანუ ყველა მონასტერს ხო თავისი ტიპი ქონია აღმოსავლეთში. იქ აი მაგალითად ბენედიქტელები, ანუ აქ თავარი არის არა ადგილი, არამედ წესი. ანუ გამოვდივართ ლათინურ ქრისტიანობაში ამოსავალი არის ამა თუ იმ მოდი ესე ვთქვათ კომუნიტის ცხოვრების წესი და სპირიტუალობა. და აქ ამოსავალი არის მონასტერი, რომელსაც ასე ვთქვათ თავისი ტიპი ქონია. რაღაც ეტაპზე დიდი განსხვავება არ იყო, მაგრამ მე უკვე არის განსხვავებები, იმიტომ რომ თან კათოლიციზმში ორდენები ფართო გაგებით ვამბობ ახლა, იმიტომ რომ მე რაღაცა ეტაპიდან ორდენების მოგვიყვება იხმარება საზოგადოებები ან კონგრეგაციები. იყოფა ორ ნაწილად და ძალიან საინტერესოა და მნიშვნელოვანი. ჭვრეტითი და ქმედებით. ანუ აღმოსავლეთმა ეს არ იცის, აღმოსავლეთში არის მხოლოდ ჩაკეტილი ჭვრეტითი მონასტრები. კათოლიციზმში არის როგორც ჭვრეტითი, ასევე ქმედებითი, აი კერძოდ, მაგალითად ყველა მიწით დედა ტერეზას ორდენი, ხო? ნუ კონგრეგაცია ქვია ან საზოგადოება უფრო სწორად. ეს არის ქმედებითი, იმიტომ რომ მათი სპირიტუალობა რა არის, ყველაზე უფრო გაუბედურებული ადამიანების მოვლა, ყველაზე უფრო საშინელ ადგილებში. ერთ-ერთი დღეს ცნობილია. აი ბენედიქტელების, რომელიც უკვე იყო ჯერ კიდე იმ დროს, როდესაც ეკლესია ერთიანი იყო და არ იყო ეს სქიზმა აღმოსავლეთსა და დასავლეთს შორის, მე-6 საუკუნე, ამიტომ ერთიანი ეკლესიის წმინდანია და 16-იანს თარგმნილია ბენედიქტე ნურსიელის ცხოვრება და მის ადმირლოცვა 1054 წლამდე მოგეხსენებათ 11 საუკუნეში საერთო ის არის. ეხლა სხვათა შორის ცდილობენ აი მაგალითად რუსები, აი ეს წმინდანები, რომლებიც გამორჩათ ლათინური, ეს შეაქვთ ამ თავიანთ ლიტურგიული იმაში, აი ბედა შეიტანეს ამას წინათ, ეს არის მე-7 საუკუნე.
ეკლესიის დოქტორი, ინგლისის ეკლესიის ცხოვრება, ესეთი სხვა შორის თანამედროვე გაგებით ისტორიის ერთ-ერთი ფუძემდებელი, უდიდესი თეოლოგი. ხო და რას მოკლედ ესე იგი ჭვრეტითი ორდენები, ქმედებითი ორდენები. არის ძალიან კაცი საშინელი ჭვრეტითი, აი ესეთი წესი მაგალითად კამედული ბერება სიგნალეში შედან და ტრაპისტები, რომლებიც საერთოდ არ ლაპარაკობენ და რა ვიცი. მოკლედ ესე იგი ის მომენტა, ბერძნებს ჰქონდათ მონასტრები. მაგრამ არ ჰქონდათ ეკლესია. აი ეს ძალიან საინტერესო მომენტი. თუმცა პლატონს აქვს ეგეთი მოკლედ გარკვეული აზრით, ესე იგი მე ესე ვიტყოდი ეკლესიის წინასწარ განჭვრეტა. თავის სახელმწიფოში, თავის პლატონის სახელმწიფო, პლატონს აქვს ეგეთი ნაწარმოები, დიდი, რომელსაც ქვია სახელმწიფო, პოლიტეია. სადაც ლაპარაკობს სახელმწიფოზე, რომლის დანიშნულებაც ის რა არის? აი რა არის თანამედროვე სახელმწიფოს დანიშნულება? ხო, welfare, კიდე რა არის? Prosperity, ასე სამ მაგიური სიტყვა როა ევროპაში გავშენოს. Prosperity, stability და ეს რაღაცა კიდე. ხო, უსაფრთხოება, ისა ეთილდღეობა და რაღაცა. ხო. ხო. მრავალფეროვანი მულტიკულტურალიზმი რაღაცა. კი. პლატონის მიხედვით სახელმწიფოს დანიშნულება არის ადამიანების სულების გადარჩენა. ესე იგი ეს ფუნქცია აქვს, რა ფუნქციაც აქვს ეკლესიას. ხო, ძალიან საინტერესოა. ეგ სახელმწიფოს მართავენ ეგრეთ წოდებული მცველები, რომლებიც ცხოვრობენ აი ჭვრეტითი ცხოვრებით, მაგრამ არა მარტო ჭვრეტითი, თან ქმედებითი ცხოვრებით. ეს რას გავს? საეკლესიო კლირი სადაც არის, ხო? ესე იგი თან ჭვრეტითი ცხოვრებით ქრისტიანობაში ხო ვიცით ამ ორი ფიგურა, ხო? ლუკას სახარებაში. ამ ჭვრეტითი და ქმედებითი ცხოვრების ალეგორიებად იქცა ეს ორი ფიგურა. მარიამი და მართა. გახსოვთ? ლუკას სახარების მერვე თავის ბოლოს მაცხოვარი ჩვენი უფალი იესო ქრისტე შედის ერთ-ერთ სოფელში თავის მოწაფეებთან ერთად და ოჯახში ორი ქალია, ერთს მარიამი გვია, მერვეს მართა. და ესეთი სურათი გვაქვს. ეხლა სტუმრები რომ მოდიან, ქალი რას აკეთებს, ხო? ხაჭაპური, ამბავი, საჭმელი რაღაცა. ხო და მართამ დაიწყო საქმიანობა და მარიამი დაჯდა, მიაქცა ყურადღება. უფლის ფეხთით დაჯდაო. ეს უბრალოდ ეს არის ტექნიკური ტერმინი. აი თუ გახსოვთ მე საქმე მოციქულთაში პავლე მოციქულს რომ დაიჭერენ, ის ამბობს რომ მეო ვარო ფარისეველიო ტარსოში დავადებულიო, გამალიელის ფეხთით გაზრდილიო. ანუ რას ნიშნავს? რომ მოწაფეა. ფეხთით ჯდომა ნიშნავს მოწაფეობას. ეს აბაროტია იუდაურ კულტურაში და ასე გადმოვიდა მე ამ ქრისტიანულ ტექსტებში. არის საოცარი პარალელი. აბსოლუტურად განსხვავებულ კულტურასთან, აბსოლუტურად. თუმცა ახლა ეგრე არის, რაღაცა უგან არის, ხო? მერც უგან ჩადო რაღაც. გულისხმობს სხვა რელიგიებს. ხო და არის ეგეთი სიტყვა სანსკრიტზე. ტერმინია, რომელიც ძალიან სერიოზულ რაღაცებს აღნიშნავს და რაღაცას. უპანიშადა. უპანიშადა სიტყვასეთ ნიშნავს მასწავლებლის ფეხთით ჯდომას. ანუ ეგეთი პრაქტიკაა. იგივე device, იგივე აბაროტი არის გამოყენებული. მოკლედ და ამ დროს ესე იგი ეს ამზადებს ამ საჭმელს უნდა და სუფრა გაშალოს და რაღაცა და ნუ დაიღალ აი ბევრი 7 ხელი ხო არა აქ და უფალო უთხარი ჩემ დასო რომ დამეხმაროსო. ამის მერე უფალი ესე მიმართავს იესო ჩვენ უფალი ჩვენ იესო ქრისტე მიმართავს ესე. მართა სხვა შორის ძალიან იშვიათია, როდესაც ეს განსაკუთრებული მადლის აღმნიშვნელია, სხვა მიუხედავად იმისა, რომ ეხლა რასაც გეტყვით ძალიან სერიოზული ასეთი მომენტია. მართა შენ ბევრ ამაზე სწუხარ, საჭირო კი ერთია, მარიამმა უკეთესი წილი ამოირჩია, რომელიც არ დაეკარგება მას. სიტყვით თანამედროვე ქართულზე ესე ითარგმნება. ანუ უკეთესი წილი რა არის? ჭვრეტითი ცხოვრება და არ ქმედებითი. მოკლედ მარიამი და მართა, ჭვრეტითი ცხოვრება, ქმედებითი ცხოვრება, ბერძნებს ჰქონდათ მონასტრები, ანუ ფილოსოფია ნიშნავს ჭვრეტით ცხოვრებას. ამ ძალიან დიდი შესავლის შემდეგ უნდა გითხრათ ეგეთი რაღაცა, რომ
როდესაც მე მამარდაშვილის ლექციებს ვესწრებოდი ძალიან დიდი ხნის წინ 84-85 წლებში ნახოთ 30-ზე მეტი წლის წინ არა ეს იყო მისი ცნობილი კურსი მარსელ პრუსტის შესახებ რომელიც როცა გამოქვეყნდა ესეთი სათაური ეწოდა მის მიერ შერჩეული სათაურია ფსიქოლოგическая топология пути ანუ გზის ფსიქოლოგიური ტოპოლოგია რა დავუნებოთ ამას თავი და გამჭოლი ერთ-ერთი თემა ამ ლექციების იყო რა რომ ფილოსოფია ეს არის ფილოსოფოსი და მისი ფილოსოფია არის ყოველთვის შერწყმული ერთმანეთთან ეხლა ეს ცოტა ხანი არ გვერდზე გადავდოთ მაგრამ არ დავივიწყოთ რაც ვილაპარაკეთ ეხლა ბერძნებზე რომელიც და ეხლა მამარდაშვილი რას ამბობდა ეხლა ფილოსოფია როგორ ესმოდა რომ ფილოსოფოსი და ფილოსოფოსი ყოველთვის არის თავის ფილოსოფიასთან შერწყმული რომ არ არსებობს ესე ფილოსოფია მისი ცალკე და რომ ეს არის რომ ფილოსოფია ეს არის პაუზა რომ ფილოსოფია ეს არის ფილოსოფია ეს არის შინაგანი გამოცდილება მე ვერ ვიტყვი რომ ბერძნებს აქვთ ეგეთი გამოთქმა შინაგანი გამოცდილება საერთოდ შინაგანისა და გარეგანის ეს განსხვავება იწყება ქრისტიანობიდან ბერძნებს არ აქვთ შინაგანის და გარეგანის განსხვავება ბერძნებს აქვთ სული და აქვთ მატერია რომლებიც პრინციპში საკმაოდ რთულ დამოკიდებულებაში არიან ერთმანეთთან ბერძნული კულტურა არის აბსოლუტურად სპირიტუალური კულტურა და ხორცი მატერია არის ну თლად ბოროტება არა ну ყოველ შემთხვევაში ეს არის აი მაგალითად პლატონს როგორ წარმოუდგენია ეს აი სული უყურებს ღმერთს სხვათაშორის ერთ-ერთი საინტერესო განმარტება მამარდაშვილს ძალიან უყვარდა და აი პლატონის მიხედვით ხო რომ ფილოსოფია სხვა არაფერია თუ არა ჩვენი წინა საუბრების გახსენება ღმერთთან ძალიან ლამაზად ჭირს მაგრამ მამარდაშვილი ამბობდა რომ სადაც არის სილამაზე იქ უნდა სილამაზე გადააგდოთ და უნდა შეხვიდეთ ამ თქვენ საკუთარ შინაგან და შინაგანი გამოცდილება არის სიბნელეში ხარ ანუ ეს ყველაფერი იწყება შენი საკუთარი შენში შიგნით არის სიბნელე აი ამ სიბნელეში თუ შედიხარ და ხედავ საკუთარ თავს აი მაშინ აქედან იბადება ფილოსოფია ეხლა ეს ცოტა ისე ჟღერს ლამაზად მაგრამ უნდა გითხრათ რომ წლები რომ გამოხდა მე მივხვდი რომ მამარდაშვილი იყო სრულად მართალი და ის იყო ნამდვილი ფილოსოფოსი ბერძნულ-რომაული გაგებით ანუ ფილოსოფოსი არის ის ეხლა ბერძნებს არ ქონდათ ეს ტერმინი ესეთი შინაგანი გამოცდილება მაგრამ ნამდვილად შეგვიძლია ეს ვიხმაროთ შინაგანი გამოცდილება თუმცა ბერძნებს ქონდათ ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი სადაც არის ესეთი რაღაც ადამიანის მდგომარეობა რას გავს ეს პლატონის გენიალური აბსოლუტურად გენიალური кейსი მაგალითი სამაგალითო სურათი მოღვიმე გამოქვაბული ჩვენი აი მთელი ამბავი რა არის რისგან უნდა გათავისუფლდეთ ყოველდღიური ადამიანისაგან ანუ ყოველდღიური ადამიანმა რა არის ის ადამიანმა რომელიც არის შრომაში რა არის ცხოვრების აზრისი ხო დრო არის შრომაში ზაუდი კრაუდი როგორ კახელი იტყოდა სიამოვნებაში რისთვის არის დადვალებული და სუფრა დალევა ეს არის მოცალეობა და დალევაც და სუფრაც არის გარკვეული ფორმა სულიერი ვარჯიშის ამიტომ სიმპოსიონი მეგობართან საუბარი ასევე არის სულიერი ვარჯიშის გარკვეული ფორმა ამიტომ მე ესე ვიტყოდი ინსტინქტურად ქართველებს ეს საიდანღაც გვაქვს მე არ ვიცი აქ როგორ მოხდა ეს ყველაფერი ნუ ჯერ ღვთისმშობლის ქვეყანა კი ბატონო ახლა ნამდვილად არის საქართველოს ეს ჩვენი მოგონილი არ არის სირიული აპოკრიფე ლაპარაკობს ჯერ კიდე მეორე საუკუნის დასასრულის ეს არსებობს ეგეთი სირიული აპოკრიფი სირიულ ენაზე მოციქულების მიერ წილის ყრა სადაც მოციქულებთან ერთად ღვთისმშობელიც ანუ რომელ ვინსადრო უნდა წავიდეს დაგუგლვა არ ვიცი ყოველ შემთხვევაში მე შემიძლია მოგაწოდოთ სადაც არის რა ეს იგი არ ვიცი არის თარგმნილი თუ არა აი იმაზე რა ქვია
ყოველთვის მე შემიძლია სიტყვას თუ მომწერთ ზაზა შათირია ჰუკომ Facebook-ში არა ვარ. ეს ასკეზის და გამდგომის ფორმა. თავიდანვე არ ვიყავი. და ამიტომ მაგ უშველებელი რაღაცა მომენტში უცებ ვიგზნე რომ ძალიან არა თავისუფალ დროს ქონოს არასდროს არ უჩვეოდი ყოველს ქონდა ანუ მოსალეობა მაგრამ რაღაც მომენტში მივხვდი რომ უკვე ძალიან დიდი მოსალეობა ანუ მეილები თითქმის აღარ მოდის მხოლოდ რაღაცა აბსტრაქტული საიტებიდან აკადემია არის საიტი დღეს თქვენ ამან გაციტირეთ იმან გაციტირეთ იქ შევიდა მოგეთ სრულ ტოტალიტარიზმია კაცო ორუელს და ჰაქსლის არ აი სადღაც ვერ შესულხარ წიგნი ვერ გინახავს და სხვა საიტში შედიხარ და აი ეს წიგნი ხო არ გინდათ აი ეს თქვენ ახლა იქ შეხვედით და ის ნახეთ ანუ ჯანდებას ახლა მაგრამ სული ხო გვდავია იქ სიკვდილის მე Facebook-ი აღარ არის face to face როგორც ეთქოდა პავლე მოციქული ხო და გეტყვით ზუსტად სად არის რა ქვია როგორ არის და ასე შემდეგ თარგმანი არ ვიცი არსებობს თუ არა ინგლისური ან რუსული არ ვიცი. ისე გამომივიდა თითქოს მე სირიული ვიცი, აგერც არ არის. просто ერთ ძალიან ჭკვიანი წიგში არის ციტირებული და იქ. ხო, რის მომინდა. რა თქმა უნდა, კი. ეგ გასაგებია, მაგრამ ეგრე ეთიოპიაც არის, და პორტუგალიაც. შობლის უბრალოდ ქვეყნები ბევრია. ის რომ აი საქართველოში არის ეს მომენტი აი დღეს ერთ ჩემ მეგობართან ვლაპარაკობდი რომ აი 64-ისეული რომ რაღაცნაირი ნამსხვრევი როა 64-ის ხო ეს ძალიან საინტერესო მომენტია არის ეს განცდა რა თქმა უნდა ეს ჩვენ მოგონილი არ არის სხვა შორის ასეა თუ ისეა მოკლედ ის მომენტია მამარდაშვილი მამარდაშვილს გონდა ეს ქართული სუფრა რო არის ევქარისტია ეს ჩემ მოგონილი არის თვითონ მაგას უწერია არის ეგეთი ტექსტი არის ნამდვილად შემიძლია მიგითითოთ ქართული სუფრა როგორც ევქარისტია ეგეთი ტექსტია ხო და რომ ესე იგი რომ ფილოსოფია არის არა რაღაცა ტერმინების მოგონება და კონცეპტების და სისტემის შექმნა რომელიც გამოდის ამა თუ იმ ტერმინიდან და კონცეპტიდან არამედ ეს არის შინაგანი გამოცდილების ჩანაწერი ეხლა მე მინდა ეს რაღაცა გითხრათ და რაღაცნაირად ეს ყველაფერი და ანუ მამარდაშვილი სპონტანურად თავისი თავიდან მართლაც დაბადა ფილოსოფია ზუსტად ის გაგება და ისე ცხოვრობდა როგორც ბერძენი ტოდოროს ნამდვილი ფილოსოფოსი აი ჰეგელი არის ეპოქალური მოაზროვნე რომელსაც საოცარი გავლენა მოახდინა ყველაფერზე მაგრამ ბერძენი ტოდორო ეს არ არის ფილოსოფოსი ნუ საუკეთესო შემთხვევაში ეს არის სოფისტი დიალექტიკოსი სოფისტი იყო დიალექტიკოსი იყო ის ადამიანი რომელიც იყო დაკავებული რითი იცით რასაც ჩვენ ვეძახით დღეს ლოგიკურ ანალიზს არისტოტელე ამ შემდეგ რაღაცას რა განსხვავება ფილოსოფოსსა და სოფისტსა და დიალექტიკოს შორის დიალექტიკოსი წერს იმაზეო რასაც ფილოსოფოსი უჭვეთსო ხოლო სოფისტიო არის სოფისტი და ფილოსოფოსი განსხვავდებიან ერთმანეთისგან ცხოვრების წესით და ფილოსოფოსი ცხოვრობს ჭვრეტითი ცხოვრების წესით ხოლო სოფისტი ფულს აკეთებს ცოდნაზე ანუ მაშინაც იყვნენ ეგეთი ტიპები რა რომლებიც პლატონის მიხედვით სიტყვით ჭეშმარიტება კი არ აინტერესებთ მათ, არამედ მასაზე ზემოქმედება. ანუ манипуляция. დღეს ამას რას ვეძახით პიერს. ანუ პიერშიკები იყვნენ სოფისტები. მაგრამ ეს არ არის ფილოსოფია, ეს არის სამარცხვინო წესი ცხოვრების. არა, ნუ არ ცხოვრობდათ ვიღაცების მაშინაც. ესმით, მაგრამ ბერძნებს ჰქონდათ ეს იერარქია. ამიტომ ჩვენ ყოველთვის აქამდე ვიყავით სოკრატეს მხარეზე და არა სოფისტების. დღეს სიტუაცია ცოტა იცვლება რაღაც ქვეყნებში, მაგრამ ჩვენთან ჯერჯერობით ღვთისწყალობით არა. ჩვენთან ფართო გაგება საქართველოს არ გულისხმობ. აქედან გამომდინარე, ესე იგი შეიძლება ითქვას ეგეთი რაღაცა, რომ ფილოსოფია ეს არის ნამდვილად ცხოვრების წესი, მაგრამ არა უბრალოდ ცხოვრების წესი, არამედ გადაცემა ამ ცხოვრების წესის, ანუ ტრადიციას გულ, ანუ გადაცემას გულისხმობს. ანუ არის ვიღაცა რომელიც არის მასწავლებელი და მის გარშემო არიან მოსწავლეები, რომლებიც ცხოვრობენ აი ამ მონასტრული ცხოვრებით. აი ეს არის ფილოსოფია. შენ უნდა მოახდინო მოწაფეში პროვოცირება, რისი? ამ შინაგანი გამოცდილების.
ნუ როგორც წესი ეს როგორ ხდება, როდესაც ეხლა თუ რაღაც თუ ქონიათ აღმოსავლურ მონასტერში ხანგრძლივი ყოფნის გარკვეული გამოცდილება, ნუ ალბათ რაღაც მომენტში ან სოფელში რო ჩადიხარ და დრო რო ნელა გადის, არა? გარკვეულ დრომდე დრო ისე მდოვრედ მიდიოდა, რომ სოფელში მცხოვრები ადამიანიც კი, რომელიც მიწაზე მუშაობდა, ეს მარტო მუშაობა არ იყო. აი თავისი ცხოვრების მდოვრე წესით, აი ეს ამ ტიპის ცხოვრება ადამიანზე ახდენდა გარკვეულ გავლენას და რაღაცნაირად ცვლიდა მას შინაგანი გამოცდილების თვალსაზრისით. აი ეს როგორც აი დიდი ხანი როცა ხარ რომელიმე ჩაკეტილ მონასტერში. მაგრამ არსებობს კიდე გარკვეული ეშმაკობები ბჭყალებში, როდესაც შენ შეგიძლია მოახდინო ამის პროვოცირება, უფრო მოკლე დროში. და მე ისე ვიტყოდი, რომ ან შეიძლება სპონტანურად დაგემართოს. მაგალითად, ფრიდრიხ ნიჩეს, რომელზეც ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ ის არ არის ეპოქალური მოაზროვნეა, მაგრამ ამავე დროს არის ფილოსოფოსიც. რომელიც ცხოვრობდა აი ზუსტად ესეთი განდგომილი ბერული ცხოვრების წესით. თქვენ შეიძლება გაგიკვირდეთ, რომ როგორ არის ის, რომ კაცი რომელსაც თქვა, რომ მომერთი მოგდა და ასე შემდეგ და ასეთ რაღაცებს წერდა ქრისტეზე და ქრისტიანობაზე და ხო, მაგრამ მთელი ამბავი არის ის, რომ ფილოსოფია ამავე დროს გულისხმობს რაღაც გარკვეულ ტრადიციას, საგრალურ ტრადიციას. ბერძნული და რომაული გაგებით არარელიგიური ფილოსოფია შეუძლებელია. ყველა ფილოსოფია ეყრდნობა რაღაც რელიგიას, რაღაც საგრალურ ტრადიციას, რაღაც საგრალურ გამოცდილებას, ნებისმიერი ფილოსოფია. ნებისმიერი ფილოსოფიური სკოლა. ქრისტიანები ეყრდნობიან ქრისტიანულ ტრადიციას. ბერძნები რას ეყრდნობიან? ბერძნები ეყრდნობიან იმას, რასაც ქვია როგორც პლატონი იტყოდა, ასევე არისტოტელე, ის რაც ძველებიდან ვიცით, არხაიოი, პალაიოი, აი ძველთაგანვე უთქვამთ, აი ძველი თქმულებები. ამიტომ პლატონი რას ლაპარაკობს? ყოველთვის ეყრდნობა რას? მითებს. მითი არ ნიშნავს გამოგონილს პლატონთან. მითი ნიშნავს საკრალურ ტრადიციულ გადმოცემას. ნებისმიერი ფილოსოფიური სკოლა ეყრდნობა რაღაც საკრალურ ტრადიციულ გადმოცემას ბერძნულ კულტურაში. ისევე როგორც ინდურში. ნებისმიერი 6 კლასიკური დარშანა გვაქვს ხოთს შორის იქაც და ჩინურში 6 კლასიკური სკოლა გვაქვს. არ ვიცი რატო არის ეს 6, ნუმეროლოგიაში სუსტი ვარ. მაგრამ იქ არის ასევე 6 კლასიკური სკოლა, რომელიც ასევე ეყრდნობა საკრალურ ტრადიციებს და თუ ის არ ეყრდნობა საკრალურ ტრადიციას, არიან ეგეთებიც. მაშინ ისინი მიუხედავად ყველაფერისა მაინც ივითარებენ ამ ტრადიციას. ინდურ კულტურაში არსებობს ესეთი საკრალური ტრადიცია, მას ქვია რა ვედური ტრადიცია. ვედებს ეყრდნობიან. ვედები არის ინდური კლასიკური წმინდა წიგნები, აი რაც მაგალითად ქრისტიანობაში არის ბიბლია, იქ არის 4 მთავარი ვედა. ნუ 3 რეალურად, 3 მთავარი ვედა. მეოთხე მერე შევიდა, მაგრამ 3 მთავარი ვედა, განსაკუთრებით რიგვედა, მაგრამ რიგვედა, სამავედა, იაჯრვავედა. და უფრო მეცაც გეტყვით, ესე იგი, ამ 6 სკოლიდან ყველაზე ესეთი ცენტრალური და მნიშვნელოვანი, რომელიც დღესაც ცოცხალია ინდურ კულტურაში. აი პლატონიზმი აღარ არსებობს. ხო აკადემია დაიხურა 529 წელს. იუსტინიანე პირველმა დახურა. ეს ბერძნული სკოლები არ აქვს, ბერძნული სკოლები არსებობს მხოლოდ ქრისტიანობაში. მხოლოდ ქრისტიანულმა სულერმა ტრადიციამ შემოინახა ეს ბერძნული და მხოლოდ ქრისტიანობიდან ან რაღაც ძალიან უცნაურად და სპონტანურად შეიძლება ფილოსოფიის გამოღვიძება. იქ ვედანტიზმი, ანუ ვედანტა არის ერთ-ერთი 6 კლასიკურიდან ერთ-ერთი ყველაზე ცენტრალური ხერხემალი. ხერხემალი ცოტა ცუდისით, მაგრამ რაღაცას გვახსენებს წარსულიდან, მაგრამ ხერხემალი მართლაც ხერხემალი, ღერძი, მოდი ესე ვიტყვი, ღერძი. ვედანტა, ვედანტიზმი, რომელიც დღესაც ცოცხალია, ნეოვედანტიზმი ქვია. ან ინდური კლასიკური ფილოსოფია დღეს არის წარმოდგენილი ძირითადად ვედანტიზმით. და რას გულისხმობს ეს ვედანტიზმი?
ეს ძალიან საინტერესო მომენტია. ჩვენ ვამბობთ ჭვრეტა, ხო? ეს ჭვრეტა და წარმოგვიდგენია ხედვა. ეს ესე არ არის. ჭვრეტა და ხედვა ორი სხვადასხვა რაღაცაა. ხედვა არის გარკვეული, ჭვრეტა არის შინაგანი. აქედან გამომდინარე რა შეიძლება უჭვრეტო, ხო? ესე იგი კონტემპლაცია არის შეიძლება ყველაფრის, მათ შორის ბგერის, ხო? ბგერის შინაგანი რაღაცა სურათი, ან მედიტირება წმინდა ტექსტზე. ამას ქრისტიანულ ტრადიციაში ქვია ლექციო დივინა, რასაც ბერმონაზვნები აკეთებენ, ხო? ბიბლიის შინაგანი წმინდა წერილი შინაგანი კითხვა იმ დღეს ლიტურგიულ საკითხავზე. მაგალითად დღეს ლათინური ეკლესიის თანახმად ლიტურგიული საკითხავი არის 3. ეს არის პარასკევი. ეს არის ძველი აღთქმიდან არის ბარუხის წიგნი, შესაბამისი მესამე თუ არ ვცდები, ფსალმუნი და სახარებიდან ლუკას სახარების მეათე თავის მე-13 მე-15 სტრიქონები, რომლებიც ეხება ვაიშენ და ქორაზინ, ვაიშენ და ბეთსაიდა და შენ კაპერნაუმს. აი ბერი რომელიც არა მარტო ბერი ხელ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ეს გააკეთოს, ხო? რომელიც მედიტირებს აი ამაზე, უბრალოდ როგორ მედიტირებს? ეს არის კონცენტრაციის გარკვეული წესი, რა თქმა უნდა. მედიტაცია ჭვრეტა გულისხმობს ისევე სულიერი ვარჯიში, ძალიან კონკრეტული რაღაცაა, ძალიან კონკრეტული, ყველაზე უფრო კოდიფიცირებული სახით ეს ქრისტიანულ ტრადიციაში არის წმინდა ეგნატე ლოიოლას სულიერი სავარჯიშოების სახით, რომელიც ჩამოყალიბდა 1522 წლებში, აი მაშინ მოხდა ამის კოდიფიცირება და დღემდე იეზუიტები, იესოს საზოგადოების წევრები გადასცემენ ერთმანეთს, მაგრამ სხვებსაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია. არა, თვალ ესე პირდაპირ არა, მაგრამ პრინციპში შეუძლია თუ შინაგანი მზაობა აქვს ამისი და უნდა შეიძლება გაიაროს ერთი კვირა მაინც. იმისათვის რათა გახდეს უფალსოვანი წევრი 28 დღე არის საჭირო, ძალიან დიდი ვადა და ეს არის უმძიმესი რაღაცა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ერთი კვირა ძალიან მძიმეა, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ დღეში 4 1 საათიანი მედიტაცია. ძალიან სერიოზად ვინც დაუშვათ თუნდაც დღეში 1 საათი ლოცულობს და მედიტირებს დაუშვათ დილაობით ან როცა და იცის როგორ რთულია 5 წუთით მაგალითად დუმარებაში ყოფნა რო აი ჩემს სტუდენტებს სხვადასხვა დროს ვეუბნები ხოლმე რა ფსიქოლოგიური ექსპერიმენტი აი შეეცადეთ განმარტოვდით კარი ჩაკეტეთ თქვენს უთოში რაღაც აი 5 წუთი დუმარებაში და რა ხდება ამ დროს და რა ხდება ფსიქიკა ეს არის საოცრება მერაბ მამარდაშვილი იყენებდა სწორედ ჩვეულებრივ მდგომარეობაში ჩვენ რაში ვართ როგორ გაფანტულები ვართ და რა უნდა გააკეთო მამარდაშვილი ამას ეძახდა შეკრებას და შეკრება და გამთლიანება ეს არის ფილოსოფია. ეხლა ერთი საიდუმლოც მინდა გაგიმხილოთ, რომ ესე აღმოჩნდა, რომ მე არაიმდენად მერაბ მამარდაშვილის მოწაფე ვარ, თუმცა მე ვესწრებოდი ამჟამად უკვე ისტორიულ კურსებს მის მიერ წაკითხულს და ერთი-ორჯერ მისაუბრია კიდეც, მაგრამ მისი მეგობრის ალექსანდრ პიაძეგორსკის ესე აღმოჩნდა, ესე მოხდა ჩემს ცხოვრებაში, რომ მოკლედ მასთან მქონდა რამდენჯერმე ძალიან ესეთი სერიოზული ურთიერთობა და მათ შორის ერთხელ როდესაც თავისთან ლონდონში მიმიწვია დაახლოებით 10 დღის განმავლობაში მის ახლა დაწერილ წიგნს ერთად ვკითხულობდით და რაღაცა აი შენიშვნები უნდა მოვცადე ალექსანდრ მე რა შენიშვნები უნდა მოგცეთ რა გავიგე და რა ვერ გავიგე აი ეს ხო და ის იყო ბუდისტი არა მარტო ბუდოლოგი არამედ იყო ბუდისტი და იყო სრულიად ლეგენდარული ესეთი ბურიატი ბუდისტის დანდარონის მოწაფე. ეს დანდარონი იყო სრულიად ლეგენდარული ფიგურა. როდესაც ეს დანდარონი დაიბადა, არის ესეთი ვაჯრაიანას ტრადიციაში ბუდიზმში მოგესალმებით სამი ტრადიციაა, ხო? მაჰაიანა, ჰინაიანა და ვაჯრაიანა. ვაჯრაიანა არის ტიბეტური ბუდიზმი. ეს ბურიატია მონღოლეთი და ეს ტუვა და ეს მიეკუთვნება ამ ხაზს ტიბეტური ბუდიზმის ან ვაჯრაიანას. აი რომელთა დირექტორი ის არის, რა ქვია. აქვე მის უწმენდესობას დალაილამა მისი უწმენდესობა ყველა ქრისტიანს მართლა ერთი დირექტორი ყავს ეს არის რომის პაპი ყველა არ აღიარებს მაგრამ შინაგანად მაინც იცის რომ ერთი მე ხომ პაპისტი ვარ როგორც კათოლიკე მართლმორწმუნე მაგრამ ბუდიზმში ესე არ არის ბუდიზმში ვაჯრაიან აი
ტიბეტურ ბუდიზმს ვინც მისდევს, აი მათი დირექტორი არის დალაი ლამა. რაც შეეხება ჰინაიან და მაჰაიანა ძალიან გაფანტული და ესეთი ამბებია. არა, რამაიანა არის კლასიკური ინდური ეპოსი რამას შესახებ. ბუდისტთან მას კავშირი არ აქვს. არა, რამა არის ერთ-ერთი მოგესწრებთ ეს ღმერთი არის ეგეთი რამა, კრიშნა რა, კრიშნაც და რამაც. ესენი ყველანი არიან ინკარნაციები ვიშნუსი და ეს თავად ვიშნუ არის გამოვლინება ერთიანი მარადიული ბრაჰმანის, რომელიც არის ერთადერთი მარადიული ყოფიერება და დანარჩენი ყველაფერი, მათ შორის თქვენც მეც ვართ მისი სიზმარი, ანუ ილუზია. არ ვარსებობთ. და კლასიკური. ხო ბრა, ესე იგი, აი, სიზმარს რო ხედავ, ხო გონია რომ აი მაგალითად, აი ესე იგი მე მაგ მაგალითად ეგეთი ეს რეზო კორინთელს უნდა უთხრა. მე მაგ ხოლმე ეგეთი გამეორებადი სიზმარი ფსიქოანალიზისთვის ხო ძალიან საინტერესოა. გასაგებია ანალიტიკური არანაირი პროიდუსული არ არის. საერთოდ ეს საბჭოთა დროს იყო ეგეთი ძალიან კარგი გამოთქმა, რომ ინტელექტი ადამიანს არაცნობიერი არ აქვსო. სწორია. არაცნობიერი აქვს მხოლოდ არაინტელიგენტ ადამიანს. მაგრამ ნამდვილად აქვს. ანუ ფსიქოანალიზი ვიღაცაზე მუშაობს, ვიღაცაზე არა, იმიტომ რომ ვიღაცას ვისაც აქვს, კარგად მუშაობს, მაგრამ მე ვიცი ადამიანები, რომელსაც გადასარევად, ნახდათ ყველაფერი პროიდით იხსნება და არიან ადამიანები არ მუშაობს პროიდი მალზე. მაგრამ მე იუნგი კი ბატონო. ესე იგი, საერთოდ კათოლიკეებს ძალიან უყვართ იუნგი, მართლმადიდებლებსაც. და მართლა ძალიან სერიოზული კაცი იყო, ახლა რასაც ვლაპარაკობ, სხვა შორის მამარდაშვილისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო იუნგი და არა ფროიდი. თუმცა ფროიდს ასე ვთქვათ პატივს სცემდა და ძალიან კარგი ერთი ლექცია აქვს ფსიქოანალიზზე. აი აქ თბილისში 79 წელს ჩატარდა სოფლიო კონგრესი არაცნობიერი. ნუ რა ბევრი საინტერესო კაცი ჩამოვიდა, ვიღაცები არ ჩამოვიდნენ, იმიტომ რომ იმ პერიოდში საბჭოთა კავშირი ავღანეთში შევიდა და პროტესტის ნიშნად მაგალითად არ ჩამოვიდა რამდენიმე ძალიან სერიოზული ტიპი. ხო და იქ წაიკითხა ლექცია, მაგრამ მოხსენება მამარდაშვილმა ძალიან კაი მოხსენება ფსიქოანალიზია, შვენიერი. ანუ ფროიდს ძალიან კარგად უყურებდა, მაგრამ პრინციპში მისი ფილოსოფია, როგორც გარკვეული დოქსა, ანუ თქვა ასე, წარმოდგენათა სისტემა იუნგს გავს ძალიან. ყოველ შემთხვევაში ის რაც შექმნეს ერთად მაგან და პეცეგორსკი, მაი პეცეგორსკიზე დავიწყე ლაპარაკი, რომელიც იყო აი დანდარონის მოწაფე, და იყო დიდი დანდარი მე-17 საუკუნეში, ეგეთი წმინდანია იმათი ტიბეტელების. და ეს ბავშვი რო გაჩნდა უკვე რომელშიც იყო დაბადებული დანდარონი, ხოლმე 60 წლის მოკვდა 76-ში. 17 წელს. ანუ რევოლუცია რომ მოხდა კაკრაზმაში დაიბადა. და ეს შედიოდა იმაში, რა ქვია, ბურიატია რუსეთის იმპერიაში შედიოდა უკვე. მე საბჭოთა კავშირში აღმოჩნდა. ჩამოვიდნენ ტიბეტიდან სპეციალური ბერები საგანგებო, აი ის ხო ნანახი გაქვთ. Little Buddha, პატარა ბუდა იმისი. აი დალაი ლამა რო კვდება, მე გადადის ვიღაცაში და უნდა მოძებნო თელი რა. არა მარტო დალაი ლამა, კიდე ერთი ორი ესეთი სერიოზული ლამა, რომ ნაკლებად აღარ მახსოვს მაგაცა რენჩოპ ლამა. ხო იმათაც ესე იგი რომ გადადის, და აქ მოკლედ ესე იგი მაგრამ აქ მოხდა სხვა რაღაცა. მოკლედ ეს ტიბეტელები ჩამოვიდნენ ბერები და უთხრეს მამამის, რომ ეს ბავშვი არის ინკარნაციაო დიდი დანდარიშო და უნდა წავიყვანოთ. მამამის მაგარი კაცი იყო, მისტიკურ სულიერ. არა, ამას საბჭოთა კავშირში აქვს როლის შესასრულებელიო. მაგრამ საბჭოთა კავშირი არ არის 22 წელი, ნუ აქ ვარ, რუსეთშია. და მართლაც ესე მოხდა, რომ დანდარმა აღურძინა, როდესაც ბოლშევიკებმა 30-იან წლებში მოსპეს პეტერბურგის ლენინგრადის ერთ-ერთი უდიდესი სკოლა მნიშვნელობით ბუდოლოგიური ფედორ იპალიტევიჩ შერბაცკოის ნამდვილი გენიოსი იყო. მაგის მოწაფე იყო ეს ოტონოვიჩ როზენბერგ, ბალტიელი გერმანელი რუსულენოვანი, რომელსაც დაწერა ალბათ ერთ-ერთი უდიდესი წიგნი ბუდიზმის, უგაცავად ბუდოლოგიის ისტორიაში, ფილოსოფსკი ვაპროსი ბუდიზმის ფილოსოფიური, რომელიც მე ეგრევე თარგმნეს ინგლისურად და რაღაცა და გადატრიალება მოახდინა მსოფლიო ენაში რა. მიუხედავად იმისა, რომ წამყვანი სკოლები იყო ინგლისში, რა თქმა უნდა.
და ინგლისურად თვითონ შეიძლება თქვა მე სულ ინგლისურად წერდა იმიტომ რომ ერთი მეცნიერებას თვის არის ეს არ არის ცუდი მომენტი ეგ სხვა შორის არა პოპულარულ რაღაცას აი ლათინური რო იყო ერთი ენა სხვათა შორის მაგარი რაღაც უნდა გითხრათ თანამედროვე ინდოეთში როგორ არის ეს კონფერენციები რო იმართება ფილოსოფიური არ გაინტერესებს კონფერენციაზე რა ენაზე ლაპარაკობენ და რა ენაზე გამოდიან არა სანსკრიტზე ეს არის მკვდარი ენა რომელიც არის ფილოსოფიის ენა და აი ეს ტიპები რო ხვდებიან ერთმანეთს ინდოელი ფილოსოფოსები სანსკრიტზე ლაპარაკობენ არა ინგლისურად არსებობს ესეთი მოსაზრება რომ აზიაში არ არის ფილოსოფია ამას სხვა შორის ორი ძალიან ჩემს მიერ პატივსაცემი მოაზროვნე არა ფილოსოფოსი ანუ ძალიან დიდი მოაზროვნე მარტინ ჰაიდეგერი და ბერტრან რასელი იზიარ ამბობდნენ მაგრამ აი კარლ იასპერსი მაგალითად რომელიც ნამდვილად იყო ფილოსოფოსი თუმცა შეიძლება ჰაიდეგერი უფრო დიდია იასპერსი მიიჩნევდა რომ ფილოსოფია არის ყველგან ანუ ფილოსოფია არის ჩინეთშიც ინდოეთშიც ну ყველგან ახლა რას გულისხმობ ჩრდილოეთ სამხრეთ აღმოსავლეთ ანუ ბერძნებსაც ჰქონდათ ფილოსოფია რომაელებსაც ჩინელებსაც ინდოელებსაც სავსებით ეგრეა ნამდვილად ეგრეა აი ფილოსოფია როგორ შეიძლება ინდურად სიტყვა რა სიტყვაა დარშანა ანუ ჭვრეტითი ცხოვრება უბრალოდ აქ მოხდა ისე რომ ფილოსოფია რას ნიშნავს ფილოსოფია ნიშნავს ესე ბერძნულ კულტურაში გვაქვს ორი სიტყვა ფილოსოფიის აღმნიშვნელი ბიოს თეორია ჭვრეტა თეორია და ფილოსოფია ფილეო ნიშნავს მიყვარს სოფია ნიშნავს სიბზნის სიყვარული ანუ ამოსავალი მომენტი რა არის უყურეთ პლატონთან ეს არის თვითონ სიტყვა ფილოსოფია ამ სახით პირველად ხვდება პითაგორასთან ძალიან დიდი კაცი იყო უშველებელი ფანტასტიკური მისტიკოსი ერთხელ აგორაზე არის და აგორაზე ჩაი აგორა არის ქალაქის მოედანი სადაც ვაჭრობენ დღე და საღამოს მერე აი ქალაქ მოწიფული მამაკაცები იკრიბებიან და გაიარა და ფარი დაინახა და გაახსენდა და გონება დაკარგა მომენტალურ ტრანსში ეს იყო ის ფარი რომელიც ჰქონდა წინა ცხოვრებაში როცა ტროას ომში მონაწილეობდა ას 3-4 ადამიანი გვეუბნება ამას კერძოდ დიოგენე ლაერტელი და კიდე ერთი ორი ცნობა არის ანუ ნამდვილი მისტიკოსი იყო ну შეიძლება თავისი არა ეს იმას არ ნიშნავს რომ მე ინკარნაციებს ვაღიარებ მე როგორც ორთოდოქსი კათოლიკე ქრისტიანი ადამიანი ინკარნაციებს არ ვაღიარებ ინკარნაცია არის როგორც მერაბ მამარდაშვილი იტყოდა ეს არის ტექნიკური ტერმინი რომელიც აღნიშნავს ცნობიერების მდგომარეობათა გამეორებადობას რაც სულაც არა წინააღმდეგება ბუდისტურ ფილოსოფიას სადაც ბუდისტური ფილოსოფია გვეუბნება რომ ეს ინკარნაციები არის უბრალო ხალხისთვის რომელიც ცოტა ჩამოშენილია მაგრამ ის ვინც არ პროფანებისთვის სინამდვილეში ლაპარაკია ცნობიერების მდგომარეობებს რომელთაც ბუდისტურ ფილოსოფიაში ცნობიერების ერთეულს მდგომარეობის ერთეულს ეწოდება თხარმა ამ აზრით დოქსოლოგიურად ანუ რასაც ჩვენ ვეძახით თანამედროვე ენაზე ფილოსოფიას როგორც მოძღვრებას ხო საკმაოდ დიდი განსხვავებაა დაუშვათ ბერძნულ ფილოსოფიასა და ბუდისტურ შორის მაგრამ ცხოვრების წესის და მედიტაციების თვალსაზრისით ну ერთ-ერთია რა იმიტომ რომ სადაც კი იბადება ისე მაგალითებიც კი იგივეა აი მამარდაშვილი როდესაც ლაპარაკობდა კონცენტრაციაზე აი რა ტერმინს იყენებდა და აბსოლუტურად სწორად აი ბუდისტები ამბობენ აი ეს მე რო გითხარით ხო 5 წუთი აბა დაფიქრდით გაჩერდით კონცენტრაცია და ნახავთ რომ თქვენი ასოციაციური ნაკადი არ ჭირდება მდგომარეობაში რომ მოხვდებით აი ჩაატარეთ ექსპერიმენტი ვისაც არ ჩაგიტარებთ ეგეთ აი ხვალდილას რომ გაიღვიძებთ კარი ჩაკეტეთ სადაც ხართ ოთახი ყველა ჩაბნელება აუცილებელი არ არის ანუ მაინც კაი აქეთ რადიო გამორთეთ ესე იგი არა ფეისბუქი არა მობილური არა არაფერი და ცოტა ხანი გაჩერდით აი ნახავთ რომ ფსიქიკაში და მთავარი არის ამ ფსიქიკის რა არის ეს გაგიჟებული მაიმუნების თამაში თუ გინახავთ როგორ დახტიან აი ეს არის ჩვენი ფსიქიკა ანუ რა არის ეს აი ეს ნებები და პათოსები რომელიც არ ჭირდება და რა არის საჭირო აი ეს ასკეზა ამის გაჩერება რომ უნდა გააჩერო
ორი რაღაცა აუცილებელი. უარი უნდა თქვა რაღაცეებზე და პოზიტიურად უნდა გააკეთო რაღაცეები. უარი უნდა თქვა, ეს არის, რასაც ჩვენ ვეძახით, ასკეზა, ანუ მარხვა და პოზიტიური რაღაცა რა არის, ლოცვა და მედიტაცია. ანუ კონცენტრაცია ერთ რაღაცაზე. რა შეიძლება იყოს ეს ერთი რაღაცა? ნუ გააჩნია, ესე იგი, უბრალოდ თუ მაგალითად მამარდაშვილი ამბობდა ეს ერთი რაღაცა, რაზეც უნდა მაგალითად შეიძლება ეს არის შთაბეჭდილება. აი პროსტე რატო მოწონდა, რომ რაღაც შთაბეჭდილებას ვიღებ სიტყვაზე რისგან იცით, მაგალითად კუნელის ბუჩქი დავინახე. ხო და რაღაცა და ეს არ მასვენებს ეს კუნელის ბუჩქი. და ნუ მე ან მაგალითად ვენეციაში ვარ და სან მარკოს მოედანზე მართლა ეგრეა ეს არის ფილაქანი არის ესეთი არა ესეთი რა ქვია მაგას ციცაბო და როდესაც გერმანტებთან მიდის ამ რა გარკვეულ არისტოკრატიული ოჯახია მარსელ მთავრმოქმედი იბეზე რო ადის რაღაცა და უცებ ახსენდება ეს ვენეციის შტაბ-შტილება და მაგრამ თელემა ვერ არის უბრალოდ ამის უკან რაღაც დგას რაღაც ამ შტაბ-შტილების უკან დგას რაღაცა ის რაც მან ვერ გაიგო და თელამ წიგს წერს იმისათვის რომ გაიგოს ეს შტაბ-შტილებები იქ ერთი მაგეთი ადგილია ნუ ახლა ეს ფრანგებისთვის ეს არის აი როგორც ჩვენთან ვეფხსყაოსანი ესე იგი ნამცხვარი მადლენი არის ეგეთი ადგილი რომ ბებიასთან რო არის მოკლედ ჭამდა ამ მადლენს აწობდა ჩაიში და ესე და რაღაცა მომენტში კომბრე ხო აი სინამდვილეში ხო სინამდვილეში სხვა სახელი ნუ მაგან მოიგონა ხო არა მე პროსტის მოყვარული სულ არა ვარ არა იმიტომ ხო რა ეს გამოსვიფიქრეთ არა kvFPZ ძალიან მიყვარს და კუზმინი ოდენიც მაგრამ ნუ მამარდაშვილს ძალიან უყვარდა და ნუ კარგი მაგალითებია რა ესე იგი ანუ და რაღაც მომენტში ახსენდება ის გემო და მთელი ეს წამოვა ეს რომლის უკანა ზადგას და მთელ ამ რომანს რატო წერს ეს მარსელი ნუ მე ვლაპარაკობ არა პროზზე არამედ მარსელზე რომელიც არის მარსელი მთხრობელი ნარატორი პირველ პირში დაწერილი წერალი უნდა გახდეს მე მხოლოდ წერის მეშვეობით შეიძლება რა არის ეს დაკარგული დრო არის temps perdu რა არის დაკარგული დრო ის დრო რომელიც დაიხარჯა ამ ქმედებებში და არა ჭვრეტაში და აი ამაზრეთ კი ნამდვილად პროსტიც ეგ არის კი ნამდვილად კი არის ეს ფილოსოფიური მომენტი როგორ არ არის ანუ აი ეს და მამარდაშვილი ამბობდა რომ დაკარგული დრო რა არის დაკარგული დრო არის ის დრო რომელიც ჩვენ არ გამოყენება ცოტა სიტყვა ამ შემთხვევაში რომელიც დაიხარჯა ქმედებაში და არა სულიერ გამოცდილებაში. ამაზრით მე ესე ვიტყოდი რომ რა თქმა უნდა ახლა მე მამარდაშვილი აი როგორც ახლა მე ჩამოვაყალიბე ესე ვერ ჩამოვაყალიბე ამ ყველაფერს. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ მე მამარდაშვილი იყო ის ნამდვილი ფილოსოფოსი რომელიც თვითონ მივიდა აქამდე. მე არა მე დამეხმარა ერთი წმინდა კათოლიკე და სამოციქულო ეკლესია. აქედან გამომდინარე მისი გამოცდილება არის გაცილებით უფრო ღირებული. მე შემიძლია ეს ყველაფერი აუხსნა შეიძლება მეც მაგ რაღაც ჩემი შინაგანი გამოცდილება მაგრამ აი როცა მამარდაშვილს უსმენთ ან უყურებთ ხედავთ რომ ის ლაპარაკობს როგორც ავტორიტეტული ადამიანი ანუ ძალა აქვს და არა როგორც ვინმე ფარისეველი და მწიგნობარი ერთ-ერთი ესეთი სერიოზული გამოცდილება არის აი რასაც ეს მამარდაშვილი ეძახდა იმას რასაც ქვია სიყვარული როგორც გარკვეული პათოსი, ოღონდ როგორი ტიპის ის რასაც შეიძლება დავარქვათ სწორედ არა მეგობრობა, არამედ სწორედ ეროსი, რაც ხდება ნუ ესე ამბობდა ქალსა და კაცს შორის პრუსტის ჰომოსექსუალიზმზე ამბობდა რომ ნუ ამას რო არა აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ თავარია რომ მან დაიჭირა მთავარი კანონზომიერებები სიყვარულის და ამდენად ესო მეორე ხარისხოვანი არის და საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა და ამ თემაზე საერთოდ არ ვილაპარაკებ.
ერთხელ აღნიშნა, ამ თვალსაზრისით ლიბერალი არ იყო, ყოველ შემთხვევაში მისთვის მნიშვნელოვანი იყო არა იდენტობა რაღაცა დაუშვათ, არამედ როგორც პლატონიკოსი ფილოსოფოსი, პრინციპში მე ესე ვიტყოდი, მისთვის თავარი იყო სწორედ სიყვარულის ზოგადი თლაც კაი სიტყვა არ არის, მაგრამ რაც მოდი ესე ვთქვა მარადიული კანონზომიერებები. და ამაზრით ის რომ დაუშვათ პროსტი იყო ჰომოსექსუალი, ამას არ აქვს არანაირი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ეს კანონი მისთვის არის, ასე ვთქვათ, მუშაობს, იქაც მუშაობს და არ არის განსხვავება. ეს რო განსხვავება არ არის, ეს საკმაოდ ისე თანამედროვე იდეოლოგიისთვის საკმაოდ პრობლემურია, მაგრამ ახლა ჩვენ ეს არ გვაინტერესებს. აქედან გამომდინარე, პრუსტი წერს ალბერტინაზე და არა რეალურ პროტოტიპს ერქვა ალფრედო აგოსტინელი. მისი მძღოლი იყო. მაგრამ წერს ალბერტინაზე, სწორედ მე რომ ხელი არ შეეშალოს ადამიანს და არ წავიდეს სხვა მიმართულებით. თვითონ ეს არ ქონდა ეს კომპლექსი პრუსტს. არც მამარდაშვილს აბსოლუტურად, მაგრამ მიაჩნდა რომ ჩვეულებრივი ნორმალური ფორმა არის ესეთი კულტურაში მიღებული და აქედან გამომდინარე ჩვენც ამ ფორმას უნდა მივიღოთ, იმიტომ რომ კულტურა არის ფორმა და აქედან გამომდინარე ეს არც პრივილეგია, არც სტიგმა, ამის მიღმა იყო მოკლედ. რაც რა თქმა უნდა, ისე ვიმეორებ თანამედროვე აზროვნებისთვის, ლიბერალურ აზროვნებას რასაც ვუწოდეთ, პრობლემურია. ხო, ამიტომ ახლა მეც ამაზე მეც აღარ ვილაპარაკებ და ესე ვამბობ, ეს კი სიყვარული იძლევა ამ გამოცდილებას, სიკვდილთან შეხება. ყველაფერი ის, რაც ბერძნებსაც ესე მიაჩნდათ, რომ აი სიყვარული, სიკვდილი ღმერთთან შეხვედრა დაუშვათ, ეპიფანია გარკვეული. აქედან გამომდინარე, ეს შინაგანი გამოცდილება მამარდაშვილის მიხედვით არის ის, რასაც ეს რაღაც ფსიქოლოგია კი არ არის, არამედ სინამდვილეში ადამიანი არ არის თავის საკუთარი თავის შიგნით, არის გარეთ. ეს ძალიან გავს, რასაც წმინდა ავგუსტინე ამბობდა, რომ ღმერთო შენ კი ხარ ჩემშვია, მაგრამ მე არა ვარ ჩემს თავში. ანუ ღმერთი შიგნით არის, მაგრამ შენ ხარ გარეთ, გაფანტული ხარ, ასე ვთქვათ, საქმიანობებში და რაღაცეებში, ხო? და ერთ ჩვენ ერთ დღეს აღმოაჩინე, რომ აი გრიგორ ზამზამ რო აღმოაჩინა, რომ საშინელ მწერლად, ანუ მწერად ქცეული იყო, ხო? საშინელ მწერლად, ანუ ქართულ მწერლად. ხუმრობ. ესე იგი, თანამედროვე ქართულ მწერლად გალაქტიონს არ გულისხმობ. ხო და აქედან გამომდინარე, ესე იგი, ეს რეალური მე არის არა ეს ყოველდღიური მე ფსიქოლოგიური, არამედ სწორედ არაფსიქოლოგიური ეს რაღაც ის რასაც შეიძლება უწოდოთ, რომელიც ნაკადის მიღმაა. აი არის ნაკადი, ეს მაიმუნები დახტიან. მაგრამ არის რაღაცა ჭეშმარიტი და იმასთან უნდა მიხვიდე, მოსაპოვებელია, ესე არ გეძლევა. მაგრამ აი რაღაცა შთაბეჭდილებები გაძლევს საშუალებას, რომ მიხვიდე ამ ისე აი პლატონს ჰქონდა ეგეთი მღვიმის გამოქვაბულის ანალოგია, რომ ჩვენ ყველანი უგავართ იმ მონებს, რომლებიც არიან ჩაღრილი გამოქვაბულში, ხელფეხი შეკრული აქვს, უყურებენ და ზურგით არიან გამოქვაბულის კარისკენ, ზურგით, ანუ ვერ ხედავენ. და იქ არის ცეცხლი, რომელიც ხანდახან აინთება, ხანდახან ჩაინავლება და გამოქვაბულის გასწვრივ ადამიანს ნივთები მიაქვთ, რომლებიც აი ცეცხლი რო აინთება, აირეკლებიან ამ ეკრანზე, მაგალითად კინემატოგრაფიული სტახატა, ხო? პირველი კინო. ხო და რო უყურებ ამას, ამ ლანდებს რო უყურებენ, გონიათ რომ ეს არის რეალობა. და ვიღაცა რო ჩავიდეს თუ და უთხრას რომ ესო ლანდებიაო და რეალობა კი არ არის, რას უზამენო ესეთ მხსნელსო, სოტერ. ნამდვილად მოკლავდნენო. ამიტომ ქრისტიანებმა პლატონი არა მარტო ამის გამო, მაგრამ ამის გამოც ჩათვალეს როგორც ქრისტეს ერთ-ერთი წინასწარმეტყველი. ეს ქრისტიანებაში არის ორი ესეთი პოზიცია. ერთი არის პირობითად წმინდა იუსტინეს, მეორე არის ტერტულიანეს. პირველი ამბობს, რომ
სოკრატე, პლატონი და არისტოტელე იყვნენ ქრისტიანები. მეორე პოზიცია ამბობს, რომ არავითარი კავშირი ათენსა და აკადემიას, იერუსალიმის შორის, აკადემიასა და ეკლესიას შორის არ არსებობს. ეს არის ტერტულიანის პოზიცია. ეს ორი პოზიცია დღემდე არის ქრისტიანობაში. მე მივეკუთვნები აი პირველს. თუმცა მეორეც არის. აქედან გამომდინარე, ესე იგი მამარდაშვილი თვლიდა, რომ მას მიაჩნდა, რომ არის რაღაც ტიპის შტაბის სტილებები, რომლებიც თუ ჩვენ ამ შტაბის სტილებს მივყვებით, აი მივიღებთ ამ შინაგან გამოცდილებას. და ამ აზრით ფილოსოფიური ტექსტი, მისი აზრით, აი ძალიან მნიშვნელოვანია. აი ლიტერატურული ტექსტი არის მთლიანი და არის პირველადი. მაგრამ ფილოსოფიური არ არის ეგრე. ფილოსოფია არის როგორც სანოტო ჩანაწერი, რომელიც უნდა გაახმოვანო. არც ერთი ფილოსოფიური ტექსტი არ ეძლევა რეალურ წარმოდგენას ფილოსოფიაზე. როგორც სანოტო ჩანაწერი რეალურ მუსიკაზე არ ეძლევა. განსხვავებით ისევე მხატვრობისაგან ან ლიტერატურისაგან. ლექსი თავისთავად უკვე არის რაღაც ფენომენი და ფილოსოფიური ტექსტი არა. ანუ ჭირდება აი შინაგანი გამოცდილება და პირდაპირ აქ ეს აი 79 წელს საკითხულ კურსში გამოყავს ორი ტიპის ტექსტებს. ერთი რომლებიც არიან აი ინფორმაციული და მეორე არის როგორც გარკვეული ტიპის ქადაგება. სიმბოლური ტექსტები ამბობს აი პლატონი, კირკეგორი და ესეთი ეგზისტენციალისტები. და ამას შეიძლება შინაგანი გამოცდილება. პირველი ტექსტი რაღაცას გასწავლის. ანუ აი ჰაერელი მაგრამ რაღაცა კონცეპტები. ეს მეორე ტიპის ტექსტი არის აი ეგეთი რომ გამოცდილები თუ არ შეავსე აქედან გამომდინარე პრინციპში ხო ეგრე ვიტყოდი ხო პლატონის იტყოდა რომ ხო ბერძნებს მიაჩნდათ ტექსტების წერა არ არის ფილოსოფია შეიძლება ადამიანი წერდეს ტექსტებს მაგრამ ეს არ არის ფილოსოფია ფილოსოფია არის ცხოვრება შეიძლება არაფერს არ წერდეს და ცხოვრობდი ფილოსოფიური ცხოვრებით და იყო ფილოსოფოსი როგორც სოკრატე მამარდაშვილს ასწავლის ვერნერმა კათოლიკოსა კი ბატონო აბსოლუტურად ხო აი ეგ ეხლა ეგ როგორ რაღაცა ეხლა ეგ არის ისე ვამბობ ეხლა მე მაგალითად მიმაჩნია რომ სინამდვილეში ერთი ნებისმიერი ფილოსოფიური ტექსტი თუ ის არის ფილოსოფიური არის აი ეგეთი სინამდვილეში ამ შემთხვევაში მე არ ვიზიარებ მის მაგ მოსაზრებას რომ არის ინფორმაციული ანუ არაფერს არ გაძლევს ეს უყურეთ რა არის აი მაგალითად ჩვენ აგონია რომ და არის ახლა ნუ ბევრს ესე მიაჩნია რა ნუ ტექსტების კითხვა იძლევა რაღაცას კი ნუ ხალხო სწავლობს არა ფაქტობრივად რა გამოდის რომ არ უნდა ვიკითხოთ ჰეგელი და კანტი ტრანსცენდენციის აპერცეფციის ტრანსცენდენტალური სინთეზი არის ესა და ეს ხო ხო ახლა თუ ესე ამ გზით წახვალ ახლა უნივერსიტეტში ვერ ასწავლი რა ანუ მე მაგალითად შემიძლია ავხსნა რა არის აპერცეფციის ტრანსცენდენტალური სინთეზი ეიდოსი თქვა რაღაცა ნუ ტექსტები წაკითხული მაქვს ხო მაგრამ შეიძლება რა არის რომ ამიტომ დღეს ჩვენ ვასხვავებთ გარკვეული აი ფილოსოფიის ისტორიისაგან მაგრამ მანდაც ახლა ისეთი რაღაცა ფილოსოფიის ისტორია არის როდესაც ჩვენ ვსწავლობთ ფილოსოფიურ ტექსტებს და ვართ ვიღაცის სპეციალისტი ფილოსოფოსი არის ვინც არის ორიგინალური ანუ კონცეპტების აი მაგალითად ჰაიდეგერმა მოიფიქრა ისეთი კონცეპტები როგორც არის დაზაინი ინდერველტზაინი რაღაც მთელი ამბები სიტუაცია კიდე მინდა არის ორიგინალური ხო ნუ აი ვიტგენშტაინი მაგალითად ხო ატომარული ფაქტები და ატომარულ ფაქტებს ისევე შესაბამებიან წინადადების ელემენტები როგორც ატომარულ ფაქტში არის სამყარო არის ის რასაც აქ ახლა ძალიან ცუდად ვთარგმნი მაგრამ ნუ ფაქტებისა და იმების თათ გერმანულად უწერა ესა თათ რაც არის თათ ის არის ესე იგი ხო ნუ ქართულად თარგმნით როგორც ფაქტი
ხო, ფაქტი თაძახე, კი ბატონო, მაგრამ მთელი ამბავი რა არის, რომ ეს რაც ხდება, ის არის სამყარო, ხო? ნუ არ ვიცი ახლა ქართულად როგორ არის თარგმანი, მაგრამ სამყარო არის ხო, ნუ არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში, ესე იგი, მაგას როგორ წარმოიდგინე, რომ მოდი ესე ვთქვათ, არის რაღაც სამყარო, პირობითად უწოდოთ ამას დენოტატური, ანუ რაღაცა რეალური საგნების, ნივთების. მეორე მხრივ არის წინადადებები და ამ წინადადების ელემენტებსა და ამ სამყაროს ნაწილებს შორის არის რაღაც გარკვეული კორელაცია. ნუ მეორე პერიოდში მაგან უარყო ეგეთ რამე არ არის. Philosophical investigations. მაგრამ რას ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის? ხო, ვიტგენშტაინს რო კითხულობ დრო და დრო მართლაც ხვდები რომ ამ კაც რაღაც გამოცდილება აქვს რა. მაგალითად აქვს ეგეთი ადგილი ამ ტრაქტატში. სადაც ამბობს რომ სამყაროს როგორც სამყაროს მთლიანობის განცდაო გულისხმობსო იმასო რომ სამყარო არის შემოსაზღვრული მთელი. ეს განც რომელიც არის limited. უკაცრავად ინგლისური უკაცრავად მახსოვს გერმანულ უფრო ცუდად ვიცი. ხო და შემოსაზღვრული რაღაცა მთლიანობა და აი ესეთი აღქმაო სამყაროსიო არისო მისტიკურიო. აბსოლუტურად მართალია. მთელი ამბავი არის ის რომ ბერძენისთვის სამყაროს მთლიანობაში აღქმა არის ფილოსოფიური აქტი. როცა მთლიანად მთლიანობაში მესმის. არა რაღაც მისი ფრაგმენტი, არა მთლიანად მესმის. ანუ აი ეს განცდა მთლიანობის ეს მართლა ის არის ბერძენი იტყოდა რომ ეს არის ფილოსოფია და ფილოსოფია ბერძენისთვის რა არის? ფილოსოფია ბერძენისთვის არის სულიერების ერთ-ერთი ფორმა. აი მაგალითად არისტოტელე რას ამბობს თავის მეტაფიზიკის დასაწყისში რომ მათემატიკური ხელობებიო ტექნენ ასწლად თანამედროვე აზრის მეცნიერება და არც ხელოვნება თანამედროვე გაგებით. არამედ გარკვეული მედიტაციური პრაქტიკები მე ესე თარგმნიდი რა. მოიგონესო, ან მოიგონეს, არამედ შემოიტანესო. არავინ არ იგონებს ფილოსოფიას. ფილოსოფია არის ღმერთების საჩუქარი. ბერძნული გაგებით. ბერძნებმა აი პლატონი ამბობს ერთ რაღაცას რომ ვინმე პრომეთე მოგვცა ამ ერთისა და მთლიანობის ერთისა და მთლიანობის შესახებ მოძღვრება და ეს არის ღმერთების საჩუქარი. ანუ ხო შეიძლება მაგის ბრალია ყველაფერი. მაგრამ ხო, ანუ ეს ადამიანი ფილოსოფიას არ იგონებს, ადამიანი არც და ვინც იგონებს, ის არ არის ნამდვილი ფილოსოფოსი ბერძნული. ამიტომ ეპიკურემ რაღაცები მოიგონაო და ისო ძალიან დიდი კითხვის ნიშანი იყო, რომ ორიგინალურობა არ ვარგა რატომ? იმიტომ რომ ეს მოდის შენგან და შენგან კი არ უნდა მოდიოდეს, ტრადიციისგან უნდა მოდიოდეს. ჩვენ ვუჭვრეთ იმას, რაც უკვე მოცემულია. ჩვენ კი არ ვაკონსტრუირებთ, როგორც დეკარტიდან მოყოლებული რაც გახდა ფილოსოფია დეკარტის. ხო. კი. ხო, აი მაგიტო ამბრო აი ძალიან შესაძლოა ამ ყველაფერს. ეხლა გადავიდეთ დიალოგის ფორმაზე. აჰა. ყველაზე ცნობილი ლექცია რომელიც პროფესორ გამოსვლა რომელიც არის აი სოციალურ საჯარო სადაც მამარდაშვილზე ამბობს და ძალიან არტისტულად და აი რაღაცებს ამბობს და საინტერესო რაღაცას ამბობს რომ ბევრ რამეში არ ვეთანხმებიო მე მასო და თქვენ ხომ არის რომ არ აღგործა ის რაში არ ვეთანხმობ და ისეთ რამე გვარი რაში თქვენ არ ვეთანხმობთ. არა მე ძალიან ბევრ რამეში არ ვეთანხმებ დეკარტის ეგეთ გაგებაში. აბსოლუტურად არაადეკვატურად ესმოდა დეკარტი. მამარდაშვილს. ხო, მე კი გეთანხმებით, მაგრამ აი ჰაიდეგერი რასაც ამბობდა დეკარტზე, ჰაიდეგერი იყო ცამდე მართალი, რომ ეს არის პროტაგორა, სოფისტია დეკარტი. მედან ზომავს. ანუ პროტაგორა რას ამბობდა? სოფისტი ცნობილი პროტაგორა, რომ ადამიანი თვითონ არის საზომი ყველაფრის. რაც აი არა ყველა
იმისა, ესე იგი, თვითონ არის საზომი იმ ყველაფრისა, რა არის, რა არ არის, ანუ რა არის ჭეშმარიტი, რა არ არის ჭეშმარიტი ადამიანის რომავს. მესები გადმოთვალმდი ამას. არ არის ეგრე. პლატონი როცა მოხუცდა წერს ეგ ჩემს ახალგაზრდობაშიო იყო ეგეთი კაცი პროტაგორა რომელიც ამბობდაო ადამიანი არის საზომი რაც უფრო ასაკში შევდივარ ხვდებიო რომ ღმერთი არის საზომი და არა ადამიანი ხო ანუ რისკვა მინდა არ იყო მართალი მამარდაშვილი დეკარტის მაგრამ მაგას არ აქვს მნიშვნელობა თვითონ ნამდვილად ეხლა დეკარტიდან დაიჭირა თუ იმიდან რა ქვია ლაშა ბუღაძიდან მაგას არ აქვს მნიშვნელობა რატო ეხლა პრუსტს აქვს ეგეთი გენიალური გამოთქმა ტუალეტის საპნის რეკლამიდანო ისეთივე რამის გამოტანა შეიძლება ისეთივე ღირებულისო როგორც პასკალიდანო აბსოლუტურად მისტიკური ფრაზაა რა თქმა უნდა როგორც ანა ახმატო იყო და ის კაკოვა სორა რასტუც ციხი საიდან არიბადება აი წარმოიდგინეთ ეგეთი რაღაცა რომ ეხლა დღეს მაგალითად უყურეთ ვიღაცა ტიპი ჩეჩნებმა დაიჭირეს წაიყვანეს იქ რაღაც უბედურება და ვიღაცა დავით დები გოგიბედაშვილი ვიღაც წერს უცებ რომ მირბის მიმაფრენს ანუ ეხლა მე მოვყვე რეალურად როგორც იყო დაიჭირეს ეს ილიკო ორბელიანი რომელიც იყო ამისი ბიძა ხო სუსატოლები იყვნენ ნიკოლოზ ბარათაშვილი წერილია რუსულად წერდა სხვა შორის წერილებს ხო даже გრიგოლ ორბელიანსაც რუსულად წერდა ну ქართულად წერდა ძირითადად რუსულად და и вот что поэт думает за ილიკო და ამის მერე მოდის მირბის წარმოიდგენიათ აბსოლუტურად რაღაცა ჩეჩნურ ბანალური ისტორია ვის არის ну და მერანი რა კავშირია აი ეს არის რა რომ ტუალეტის ქაღალდის საპნის რეკლამიდან შეიძლება გამოიტანო ისეთი თუ მოხდა აი ეს შინაგანი გამოსტ experience ხო არა აი კაგრას შეიძლება უყურეთ ახლა ეს თქვენ კაი მაგალითი მოიყვანეთ აი შეიძლება ზუსტად ეს არის სხვა აი ის რასაც ამბობდა ინფორმაციული უყურეთ მაგრამ არა უბრალოდ ლიტერატურული ტექსტი არის ცოცხალი ანუ პირველადი ფილოსოფიური არა ისე ფილოსოფია არის აი როგორც გაუშიფრავი იეროგლიფი და შიფრავს მხოლოდ სული ლიტერატურა არის თავის თავადი ანუ აი როგორც დევს ქვახე აი ტოლსტოის რო კითხო და вот это დუბ და რა ну აი ეგ არის ლიტერატურა ამით განსხვავდება ფილოსოფიისგან და აი ბალზაკი რო წაიგითხა მე მაგალითად რა დამემართა ერთი 10 წლის წინ გადავიკითხე ბალზაკის მამა გორიო და просто გამოვშტერდი მივხვდი თბილისში რა საკეთებენ დეველოპერები მოკლედ ერთ-ერთი სიუჟეტური ხაზი არის ეგეთი მამა გორიოს სიძეები არიან ნუსინგენები არ ვიტყვი ეს აწარმოშობის ხალხია მოკლედ ძალიან არ უყვარს ბალზაკს ეგ ხალხი გერმანელები არა ისაც თქვენი ფიქრეთ იმიტომ რომ გერმანელი და ფრანგი დაახლოებით რაც ქართველი და სომეხი ანუ უფულო მესეთ აფორიზმი მაქვს უფულო სომეხს ქართველი ეწოდება და ფულიანი ქართველი არის სომეხი აი ეს განსხვავება ანუ როგორც ჭადრაგის თესსა და შავ ფიგურებს შორის აი ეს იგივე გერმანელი და ფრანგი ანუ ფრანგი რომელსაც აქვს პრაგმა მოკლედ რასაკეთებენ ეს ნუსინგენები უბნებს წვავენ და ახალ სახლებს აშენებენ ანუ და ხო და დეველოპერული კომპანიებს და გონება გამინასდა და დავინახე თბილისში რა ხდება ხო და ეხლა მე თუ ეს დავინახე მარქსი რეებს არ დაინახავდა რომელიც ჩემზე ბევრად ნიჭიერი იყო ამიტომ ლაპარაკე მარქსის ცნობილ ფრაზაზე ეხლა თქვენ ახალგაზრდები ხართ ბევრი და აი ამ ახალგაზრდა კაცმა კი იცის მაგრამ მე თქვა სოციალისტია აჰა вот კარგია მე ქრისტიანული სოციალიზმის მომხრე ვარ მოკლედ ეს მომიდა ჩვენ მე როგორც თქვენ შორის ყველაზე მოხუცი და ლომაიამდელი განათლების ადამიანი როცა ხალხი ბნელი იყო ხო ვიცით რატომ იყო ლომაიამდელი ბავშვი გონება ჩლუნგი მას არ ქონდა უნარჩვევები ლომაიამდელ ბავშვს არ ქონდა უნარჩვევები ანუ მე ხო და მაშინ იყო ესეთი ესე იგი ესე ყველა ვიცოდით მარქსის რაღაც ციტატები იმიტომ რომ 70-იანი 80-იანი წლები გამოირჩევდა იმიტომ რომ აი
просто არავინ მარქსს არ კითხულობდა და даже ესე იგი მე ისე დავამთავრე რომ საბჭოთა დროს დავამთავრე პერესტროიკა დაწყებული არ იყო უნივერსიტეტი. ესე იგი პოლიტეკონომიაზე არ ყოფილი ვარ. ახლობელმა ჩამიწყო. მეცკომი არ გამივლია და ასე შემდეგ. აი საერთოდ აი რო ეთქვან აი ქალწულებრივად მოვიტანე თავი 2006 წლამდე. აი მარქსი ერთი ხაზი არ მქონდა წაკითხული. რა თქმა უნდა მარქსი. ხო და მე მივხვდი რომ ახლა სწორი არ არის ეგ ამბავი 2006 წელს რო წავიკითხე მარქსის სრულიად გენიალური ნაშრომი ლუი ბონაპარტის 18 ბრიუმერი просто მივხვდი მამარდაშვილის 90% საიდან არის მარქსიდან არის. არა თვითონ არ ვარყოფ და ძალიან მაგრად იმაშვებოდა ხა. მაგრამ ხო და აი ბალზაკზე რა საობს ახლა? ბალზაკისო ადამიანურო კვოდევა მომცავო ბევრად მეტიო პოლიტეკონომიაშიო ვინემ ადამ სმითისა და დევიდ რიკარდოს ნაშრომების კითხვამო. და ისევ გეუბნებით მე რომ ამაგორიოს რო კითხულობდი ხა ბავშვებს მე არ მქონდა წაკითხული. ესე იგი უბრალოდ მივხვდი რა არის კაპიტალიზმი და არ არსებობს კარგი და ცუდი კაპიტალიზმი ყველგან არის ერთნაირი. ანუ ყოველი დიდი ქონების უკან დგას დიდი დანაშაული. ეს ის ბალზაკის სიტყვებია. აი გონება გამინათ და დავინახე მარქსმა რა დაინახა. მაგრამ მარქსმა კიდევ უფრო მეტი დაინახა და ინფორმაციას ვლაპარაკო, ანუ მეტი ამოიღო. მაგრამ რატომ? ეხლა უბრალოდ რატომ? იმიტომ კი არა რომ ორი ტიპის ფილოსოფია, იმიტომ რომ ლიტერატურული ტექსტი არის თვითკმარი. ლიტერატურული ტექსტი არის სამყარო. აი ეს არის მაგიური კრისტალი. ფილოსოფიური ტექსტი არ არის ეგეთი, ვერც იქნება. შეიძლება გქონდეს ლიტერატურული ღირსებები. მაგრამ ეს არის შემთხვევითი მომენტი. აი პლატონი მაგალითად, გენიალურად წერდა და ამიტომაც გიშლის პლატონი ხელს ძალიან. პლატონის ეს ლიტერატურული ღირსებები მე გარწმუნებ თქვენ რომ არისტოტელე მეც აძლევს ადამიანს რატომ იმიტომ რომ იქ არის აბსოლუტურად აი უბრალოდ ჟარგონია რა ანუ ჟარგონი არ გაძლევს საშუალებას რომ გაიფანტო ანუ ეს არის აი სანოტო ჩანაწერი და პლატონი აი სანოტოზე რაღაცას მიგიხატავს მოგიხატავს და გონია რომ სიმართლეში არისტოტელე არის ბევრად უფრო იული პლატონი არის ბევრად რთული აი ეს ამაში მთელი ამბავი. მაგრამ არც პლატონი და არც აი ვინ წერდა ძალიან კარგად მაგალითად. ნუ მარსელი, გაბრიელ მარსელი. არა ფილოსოფოზე ვამბობ. აი დიპლომი რო ქონდა ისეთზე. ანუ უნივერსიტეტში რო ასავლიდა. ნუ ვინმე ვიღაცა ხო ნახავს ამ ჩვენ გადაცემას და რო არ თქვა კამიუ და არა, გაბრიელ მარსელი. და დედით იყო ებრაელი. ვოთ, და კათოლიკე. ათეიზმიდან მივიდა. ქრისტიანი გახდა. ხო და რას ვამბობ? ნამდვილი ფილოსოფოსი. ძალიან კარგად წერდა. მეტაფიზიკური დღიური აქვს, წინვალი. არ ჩოლებდა წერდა. მაგრამ ეს არ არის მთავარი ფილოსოფიური ტექსტისთვის. მეორე ხარისხოვანი და ხელს გიშლის. ფილოსოფიური ტექსტი შეუძლებელია იყოს თვითკმარი, ისე თუ არ გაიარა შენზე. აი როგორც შუბერტის სონატას კითხულობ. კი ახლა პროფესიონალი კითხულობს ამას და რა, მაგრამ ეს ხო არ არის მუსიკა. მუსიკა არის როცა ტიპი უკრავს ამას. მაშინ ხდება ამბავი. როგორც პიესა. ხო? გარკვეული პერიოდიდან შემოვიდა აი შექსპირის მთელი უბედურება რა არის. რატო გაჩნდა საერთოდ ეს ამბავი? რატო არსებობს შექსპირული საკითხი? იმიტომ რომ შექსპირი წერდა იმ ძველ დროში, როდესაც პიესა არ იყო ლიტერატურული ნაწარმოები. და დიდი ნაწილი არის ჩაწერილი სპექტაკლიდან ტიპი იწერდა, ან სუფლიორისთვის ტექსტი. გესმით, აქედან წარმოვიდგინე, იმიტომ რომ მე უკვე მე-18 საუკუნიდან პიესა იწერებოდა დაჟე მოლერიდან უკვე. მოლერი ამას წერდა როგორც ლიტერატურულ ტექსტს, რომელიც შეიძლება მანამდე ესე არ იყო, მანამდე პიესა იყო. ამიტომ რა თქმა უნდა შექსპირი გენიალური იყო იმდენად, რამდენად თან რეჟისორი იყო, თან ის იყო, თან თეატრალი, თან იყო გენიალური მთხრობელი ლიცახონ представлял всё это. მოგონებები ხო გვაქვს კაცო რა. მაგრამ ვიღაინდობ ახლა იმ მოგონებებს. აი ეს არის მთელი შექსპირის სხვა რაღაცა იყო, ეს არ იყო ლიტერატურული ტექსტი. შექსპირის თავშიც არ მოვიდოდა რომ ის ლიტერატურული ტექსტი წეს. გესმით? მაგრამ აღმოჩნდა რომ არის ლიტერატურული ტექსტი. მაგრამ ეს მისმრავლე არ არის. ესე მოხდა. გესმით? აქედან გამომდინარე ისე მეორე ბალზაკს რო კითხულობ, ბალზაკი აი 3D-ში გაჩვენებს ყველაფერს. არის გენიალური, ხო, დოსტოევსკიზე არ ვლაპარაკობ, ხო, ვაფშე. არაფერი აღარ გინდა, სულ შეიძლება რაღაც. კი როგორ არა? ახლა შეიძლება შემოწმოთ ტიპი. მამარდაშვილის მიმართებაზე მინდა გითხოთ ქრისტიანობასთან.
უი ძალიან დიდი ბუდიში პედაგოგიკურსი რასაც ამბობს ეს რიტორიკული აი ეს არის რომ არ ვეთანხმე ახლა დაეთანხმე ნუ დაეთანხმები ხო რა შენი აჯობებს თვითონ მიაჩნდა მაგალითად მე ხარ არასდროს არ მომისმენია YouTube-ზე პედაგოგიკურსი და იმეზე იმიტომ რომ პირადად მქონდა ურთიერთობა და პირველ lichniში უყურებდი და lichniში არა თვითონ მიაჩნდა და ალბათ ამბობს კიდეც რომ მერაბი იყო ბევრად ნიჭიერი ვინმე თვითონ ეს ბევრჯერ აქვს ნათქვამი მეც ეგრე მიმაჩნია თუმცა მერაბთან მე მიჭირდა ურთიერთობა ის ძლივს და ამასთან არა ძალიან პირიქით მაისეჯთან როგორც ვეძახდით მოწაფეები ეს ზუსტად მესეჯი როგორც ამბობს მესამე პირში რა დიახ ეთქვით ჩემს აზრს როგორც მესმის მამარდაშვილის დამოკიდებულება ქრისტიანობასთან მიმართებით საინტერესოა სამებასთან მიმართებით ეს არის პარადიგმას სამებას უწერი არა მე то есть აქ ნათქვამი აი ესე პირდაპირ არა აი აღდგომაზე აქ ნათქვამი მაგალითად და აქ ისეთ ნათქვამი შეგვიძლია მე გადავიჯერ გეტყვით აზრს თუ შეიძლება კაი დავაი აი სიმბოლოთა ცნობიერება იაციკოვსკის და კი აი თითქოს ქრისტიანულ პარადიგმას რომ მიუსადაგოთ ესეთი რაღაც გამოდის თითქოს რომ ქრისტეს სამეფო ხო ქრისტეს ესეთი სული წმინდაც გამოდის რომ აი ამ პარადიგმაში რაღაც ავითარებელი აზრს გამოდის რომ არის ქრისტეს და სული წმინდაც ცნობიერების სტრუქტურა და აი თითქოს მამარდაშვილის ფილოსოფიაში აი რეალური რაც არის ეგ არის მხოლოდ მამაღმერთი თქვენ ქრისტიანი ხართ თუ ფილოსოფოსი თუ ქრისტიანი ფილოსოფოსი მე პირადად მეკითხა ქრისტიანი ფილოსოფოსი კარგია ხო ნუ ეხლა მთელი ამბავი რა არის რომ მამარდაშვილს აღდგომა ესმოდა როგორც სიმბოლური ხტომილება და ამბობდა რომ სიმბოლურ ხტომილებას არ უნდა მივანიჭოთ მატერიალური განზომილება ნუ იასპერსის აზრია სინამდვილეში ეს ნუ როგორც ქრისტიანი რა თქმა უნდა არ ვეთანხმები მაგრამ სიმბოლოს მაგათი გაგება არის ძალიან ცოტა ისეთია რა არ არის ესეთი აი მაგალითად ჩვენ სიმბოლური გვესმის როგორც არარეალური და ზოგადი და ისინი ამბობენ რომ სიმბოლო არის ნივთი ხო ამბობენ სიმბოლო და ვეშ აქვთ ეგეთი თეზისი ხო და ნუ აი აქიდან უკვე ძალიან რთული შედარება იმიტომ რომ ქრისტეს აღმდგარის სხეული ეს ხო არ არის ჩვეულებრივი ეხლა მე არ ვიცი ხა შევიდოდა თუ არა ბოლოს მინდა გითხრათ რა დამოკიდებულება ქონდა მონასტერში მინდოდა წასვლა ეს ჩემს ნათქვამია გიურას ენაკოსობს არ ვიცი ციკში მიწერია თუ არა იქ რაღაცა ისეთი მიწერია მე ქალიშვილს ძალიან ეწყინა და მე მივხვდი რომ ძალიან ცუდად მომივიდა აი მამარდაშვილის სიყვარულზე ესე იგი როგორ ჩავთვალე იცი რომ თავის დროზე ერთმა ადამიანმა მითხრა რომ არ გინდაო ეს ადგილი არ გამოაქვეყნო სანამ მე ცოცხალი ვარო და არ ვაქვეყნებდი და როცა იქ რაღაცა საკეთებ ესე იგი შენთვის ადამიანი უკვე მოკვდა ძალიან ცუდი რაღაცა მე ქალიშვილს არ გულისხმობ მაგრამ თავი დავანებოთ მაგრამ დამავიწყდა ქალიშვილის არსებობა მართლა დამავიწყდა მაგრამ მეორე მხრივ აი როგორ გითხრათ ეხლა ეს ხო არ არის მასმედია რამდენი კაცი იკითხავს ამ წიგს ხო და მით უმეტეს რამდენი მივა იმ ადგილამდე მაგრამ არის ძალიან მაგარი მაგალითი აი ზუსტად აი კერკეგორსაც დაემართა ანუ ამიტომ აღარ ვიტყვი რა დაემართა ანუ აი ქალიშვილს მიაჩნია რომ ეგეთი არ ყოფილა და ეს ყველაფერი ნუ კაი დავნებოთ ხა მაგასთან მაგრამ აი ავიღოთ კერკეგორ წიგში წერია წიგში აი რეკლამა ისა რა ქვია რეკლამა ის გამახსენდა რადიო 105 ხო და რას ვამბობ ქრისტიანობისადმი დამოკიდებული ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია რა ბოლოს უკვე რო ძალიან მამარდაშვილი საქართველოში დაბრუნდა როგორც სამოთხეში აი ხო ამთა აი მოცალეობა ჭვრეტის გარეშე იმიტომ რომ ხო ნუ მთელი ამდენი ქართველი ყველა მჭვრეტელი ხო არ იქნება მაგრამ ჭვრეტის აქტი მაინც არის დამოუკიდებელი ხო მაგრამ მოცალეობა ნახდათ არის ხო რაც აი ნაცმოძრაობას უნდა რომ ჩვენთვის ეს დაეკარგვინებინა ანუ ეს მეგობრობა მოცალობა და გადავეყვანეთ ეგ მუშაობისა და მაიმუნობის რეჟიმში არა ხო და ანუ ძალიან კარგი რაც მოხდა რა თქმა უნდა რაღაც ადგილი ხონდა იყოს სადაც ყველა შრომის აბა ხო და რას ვამბობ რომ აი მამარდაშვილი რომ მოვიდა გამსახურდიამ დაუნგრია ეს სამოთხე იმიტომ რომ იმასაც
აღმოჩნდა რომ კი პატრიოტი კი იყო, მაგრამ დასავლეთში გვეზიდებოდა რა, ანუ ნატოში. და ნატოში რა არის? ერთიანი მთლიანი მოძრაობები, ყუმბარები გადააქვთ, გადმოაქვთ, ვარჯიშობენ რაღაცა. რა მოდგენ. ხო და აქედან გამომდინარე, რის თქმა უნდა, რომ ბოლოს ამიტომ რა უნდოდა მამარდაშვილს. სიკვდილამდე აი იურას უთხრა სენაკოსოვს, რომ სიამოვნებით რომ წავიდოდი ბერძნულ მონასტერში. ხო, ბერძნული გასაგებია საიდან ეს ანტიკური ამბავი. მონასტერი. რა არის ბერძნული მონასტერი? ძალიან დიდი ხნის მერე რა არის აღმოსავლელი ადამიანისთვის? მე ახლა ამას ვლაპარაკობ როგორც დასავლელი ადამიანი, არამედ როგორც აღმოსავლელი კათოლიკე. კათოლიკე ყველაა რა, ვიეტნამელისა და იაპონელის და მე აღმოსავლელი ადამიანი ვარ, ევროპელი ხო არა ვარ რა. მაგრამ ვარ კათოლიკე. აი რა არის აღმოსავლელი ქრისტიანისთვის ან მართლმადიდებელს რასაც უწოდებთ? ჭეშმარიტი ქრისტიანობა. მისთვის ჭეშმარიტი ქრისტიანობა არსებობს მხოლოდ სამონასტრო ფორმით. და რა არის ეს? ათონი. ანუ ათონზე ლაპარაკობს, არქეტიპზე. ძალიან მაგარია. ეს ჩემთვის იყო აღმოჩენა რა, რომ მივხვდი რას გულისხმობს. ისე რომ თვითონაც არ ესმის. ესმით? იმიტომ რომ ქრისტიანისთვის აღმოსავლეთ, რა ჩვენთვის რა არის ქრისტიანობა, ხო კათოლიკეებისთვის? ეს არის პაპი, ეს არის ვატიკანი, ეს არის ეს ორდენები, ყველა ეს რაღაცა რა. და რადგანაც თითოეულ აღმოსავლურ ეკლესიას თავისი პაპი ყავს, თავისი კათოლიკოსი ყავს, თავისი პატრიარქი, თავისი საერთო რა არის ყველასათვის, აი როგორც მეტრე. ჩვენთვის რა არის პაპისადმი ლოიალობა, ხო? და პაპის შეუმცდარობა. ესე როგორც ყველა მოდელი პაპი გამოდის. რაღაცა სწორია კი, იმიტომ რომ ეგრეა რა. მოძღვრება არ უნდა შეეშალოს, შეიძლება ცუდი საქციელი ჩაიდინოს, მაგრამ სულიწმინდა არ ალაპარაკებს, ან სულიწმინდა ალაპარაკებს. თუ ის მოძღვრებაზე ლაპარაკობს, ამიტომ ექს-კათედრა ნებისმიერი მოდელი შეუმცდარია. თუ ის ექს-კათედრა, ანუ თუ ის ქადაგებს და ჭეშმარიტად თუ ქადაგებს, როგორც ნამდვილი ქრისტიანი, ანუ სულიწმინდით, ხო? ხო და მაგრამ საზომი რა არის აღმოსავლელისთვის? მონასტერი. და თავარი აი სად არის პარესტაროის რო არის მეტრი ეს არის ათონი. და მამარდაშვილიც სიკვდილის წინ ლაპარაკობდა ბერძნულ მონასტერს. თავისი სემანტიკით ის ლაპარაკობდა ანტიკური, ანუ რას ეძახდა, იცი, ანტიკურ ევანგელური, ესე უყვარდა ბერძნულ ქრისტიანულ, ანტიკურ და ეს ანტიკური მონასტერი, ხო? ანტიკური მონასტერი რა არის? სიამოვნებაში არის ათონი. ათონის თვალს გულისხმობ პროექტ ჩვენ ქართველების სხვა ჩვენც ვიყავით იქ ბენედიქტელები მე გამოყარეს იქ გარკვეული მოვლენების მერე